Bilom shvidobisa, 28 februaris sakmeendilas eters vitsqebt BMG TV-s maqurablebisatvis da daebiroze, ratkmonda Coca-Cola-san da BMG-s gundis tsevrobtan ertad. Qolas mogesalmebit, jamtelobas gitsurebt. Dregzelobas, kargi dghe, baraka. Sakme, gazdavaria iseti romelis giqvart da aketebt, romelis aris pidapiri mamasaobeli imisa ro baraka utsebot dadgeba. Am asobași Elon Musk-i sacme, evident, SpaceX-i, Huawei-ul perioadă, Monfare Blevistui, Starlink-i, satelitul internet-i, Sașolebit, globaluri, roaming service-i, șetavaze, basa, anonseps, anusau baria, brasas companii Samir, examinile, e-mail-i, Daniel Cuevarom, servicii Helmisat, promit, dedamitis, titkmis, havela, certul și ikne, bada Starlink-i, ucabelul internet-i, misat, odebat, macioris, se zmelad, misat, dom, teritoriul ze, de damici stabili orbiti satelite biciup sihenebs, am etapistui servisim s-o plus ormuz dar va crea anașia, ca misat tomi, dar samiat eshuta se miti satelite zgașem gari jupi sa șole bit mușa osta, sa am avut servisii zdaparu zona, ide upro, gaiz de bada, am istui SpaceX, planeta ze, dar mate bit ormuz da oriata si satelite cantau se vas. Gegmau, SpaceX is mir, gagzanul electronul postași, romelica socialul Excel și etertul Mimreba Gaza Gerova. Natcom e rom, uhoare bleb, sta link, e snagreb, e smisa reba, deci gira disa pasuri, sahit, huta s-o tmuzdeț la metri dolari, zgadahta mu, sta nagreb și satelitul tepși, am tepși, sta sa magreb la sam peha, sadgami, Wi-Fi router și edista, servicii smereu, cu tu urigire vuleba, ikneva, orasi dolari. Muharebelski, primul os da treci garantei, tanhis, ucan mirebat ce zlepas, pe ISX-is, roaming services, uzunul copistuis, misie, satelite, bise, așa se zlepas, bise, mai întâi, dacă au șirebat să zgegmau asta, de s-a dat să greți, o debuli și da satelitori ca au șirebi, et mai întâi, dacă au șirebi, să da informații, zgațuis, sa șoale bis, xel și șeperheba să am sirib. Stunța, ultramagari, sici care sunt internet, și etava zebis, paralelul, compania, muharebels, da bali ca au șiris, da sa ertot, da ca au șiris, ar se bubi și să zlo. Შემთხვევებზეც აფრთხილებს SpaceX-ი ამ მიმართულებით უკვე მუშაობს და დროთა განმავლობაში პრობლემის აღმოფხვრის პირობასაც იძლევა. რა მე მგონია რომ კარგი რაღაცა იქოქება. Ამით ვნახოთ როგორ მიყვანს ამ თემას ბოლომდე. Ისე Elon Musk-ის ბოლო ხმაურიანი განცხადებებიდან მაინც არის Newsweek-ის ერთ-ერთი კონკრეტული სტატიაზე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის Moadgilis, Victoria Nulandis, mimart camutkmuli, critica, ho, albat critica, praldeba, sakma tchmauriani ganshadeba, sadat s-a numit America, mecarmem, etc. umagles chinosani, America s-a numit cu administrația si, da, da, nașaularo, tu vin mi-ar izdam nașave, Ucraina și omis escalația și estoret Victoria Nulandia, da. Am așa și mă caut să dai mozmul statias Newsweek-i. Dar chiar am statias de scola pe schiră, obiect smogi cu obit, de unde li se acme în dilis gan malobași, romeli ce am de ghiot chisat scan malobași, mă uți că blus BMGZ, tați hadia, translirept, tai o piroză. De unde li se acme în dilis și chinahot. Სახელმწიფო კანცელარიამ გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ინვესტორთა საბჭოს სხდომას უმასპინძლა, რომელზეც ოფიციალური რელიზის მიხედვით სხდომის მონაწილეებმა 2023-2024 წლების გეგმები და უკვე განხორციელებული პროექტები მიმოიხილეს. Საუბარი შეეხებოდა მიმდინარე და დაგეგმილ მსხვილ ეკონომიკურ პროექტებს, რომელზეც პრემიერ-მინისტრის დავალებით მთავრობის ეკონომიკური გუნდი აქტიურად მუშაობს, წერია ინფორმაციაში. 2023 წლის იანვარში საქართველოს მიერ სატრანსპორტო დერეფაში სატვირთო ავტომობილების გატარებიდან მიღებული შემოსავალი გაზრდილია. ბიუჯეტის შემოსულობების მიხედვით წინა თვეში ხაზინაში ტრაილერების გატარებიდან 12.041.350 ლარი შევიდა, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 125%-იან ზრდას ნიშნავს. 2022 წლის პირველ თვეში ეს მაჩვენებელი 5.348.414 ლარი იყო. Tbilisi 1 კვადრატული საცხოვრებლის ფასი ყველაზე მეტად თეთრი კარკასის პროექტებზია გაზრდილი. Ეს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულ უძრავი ქონების დეველოპმენტის სექტორის კვლევაში აღნიშნული. Იანვარში საქართველოდან ექსპორტზე გასული ღვინის რაოდენობამ 15.900.000 დოლარის 5.300.000 ლიტრი შეადგინა. ეს მონაცემი ფულად გამოსახულებაში 8.1%-ით და რაოდენობაში 6%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ თვესთან შედარებით. Იანვარში ქართული ღვინის საექსპორტო ფასი 1.1%-ით
არის გაზრდილი. Თუ შარშან მაგალითად იგივე თვეს საექსპორტო 1 ლიტრი ქართული ღვინის საშუალოპასი $2.92 იყო, წელს მისი ღირებულება $2.98-ია. დედაქალაქის მასშტაბით კახაკალაძის ინფორმაციით 12 პრობლემური საგზაო კვანძის მოწესრიგება აგეგმაში, მათ შორის ალექსანდრე ყაზბეგის გამზირისა და თამარაშვილის ქუჩის კვეთაზე არსებული საგზაო კვანძის მოწესრიგება შედის, რომლის დროსაც სამუშაოები გადაადგილების შეფერხების თავიდან ასარიდებლად ღამის საათებში იწარმოება. Დედაქალაქის მერის განცხადებითვე ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამის ფარგლებში ვარკეთილის მესამე მასივში მეოთხე პროექტი განხორციელდება. Თბილისის მერიის ინფორმაციით წყალარინების ქსერის რეაბილიტაცია ქვემო ფონიჭალაში ამავე დროს დაწყებული. Tengizisa da Korolevis ნავთობსაბადოების ოპერატორმა კომპანიამ Tengiz Chevrolman თურქეთში მომხდარი მიწისძვრის გამო ბაქო თბილისი ჯეიჰანის მილსადენით ნავთობის ექსპორტის დაწყება ვერ შეძლო. Ეს კომპანიის მართველმა დირექტორმა განაცხადა, რასაც თავის მხრივ ტრენდი აქცელებს. Თბილისის მერია ხიდის განახლებისათვის 4.900.000 ლარის ღირებულების ტენდერს აცხადებს. Ტენდერში წინადადებების მიღება 24 თებერვალს იწყება და ის 1 მარტამდე გაგრძელდება. Მოიცავს დიდუბის რაიონში ჩალიკაშვილის სახელობის ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოებს და სამუშაოების წარმოების ვადად ხელშეკრულების დადებიდან 180 კალენდარული დღეა განსაზღვრული. Საგარანტიო ვადა კი 3 წლით არის განსაზღვრული. Საავტომობილო გზების დეპარტამენტის განცხადებით სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის პირველ მონაკვეთზე მდინარეზე მდებარე ხიდის მერვე ბურჯის დაზიანების მიზეზი რიონის სტიქიური ადიდებით გამოწვეული წყალმოვარდნა გახდა. Უწყობაში აღნიშნავენ, რომ შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. Tipis Garamos Datsui Socialuri de Martolopit Academiei Darsebastan Takaushirabit Gaketa Kanatshadi Romelits, TGFIS-a da IFC-is mkhardacheri chekna, ram mishneloba aks, ESG mimartulebas kompaniis korporativul ganvitarebashi da sazogadot, ram biznes emsakhureba Akademia. Amaze Maka Bojorishvilitan Tipisis Garamos Datsui Socialuri de Martolopis sakitkhabis koordinatortan visaobrebt sakmiendilas etershi. Sakmiarebis rubrikit dnes Marina Manjgaladze unda shemoqvirtes da aseve მასპინძლებთ ბუდიშოპ კავკასიის გენერალურ მენეჯერს ირინა ადეიშვილს. Გასული წლის მიწურულს გალტენტა გარტის მხარდაჭერით მიკრობიზნეს კაპიტალმა საქართველოს საფონდო ბირჟაზე 15 მილიონი ლარის მოცულობის ორწლიანი ობლიგაციები განათავსა. 2022 წლის შედეგებით და განახლებებით დღეს სტუდიაში შემოგვიერთება MBC-ის ფინანსური დირექტორი თათია ჯაჯანაშვილი და მასთან ერთად მიმოვიხილავთ MBC-ის როგორც გასულ წელს, ასევე საამავლო გეგმებს. Კალტენტა გარტი ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხის შესახებ წერს ანგარიშს სურსათის გაძვირებაზე. Მიმოხილვის მიხედვით საქართველოში სურსათის ფასები მეზობელ სომხეთზე სწრაფად იზრდება. Რა მოლოდინებია ქვეყანაში და რაზე დაფუძნებით ხდება ამ გათვლების გაკეთება? ევა ბოჭორიშვილთან კალტენტა გარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსთან უნდა ვისაუბროთ. Რუსეთის მოქალაქეთა მონაწილეობა თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე გასულ წელს გაუთხმაგებულია. Ეს საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ უძრავი ქონების ბაზრის შესახებ გამოქვეყნებულ მიმოხილვაშია მითითებული. Როგორია არარეზიდენტების წილი საერთო გაყიდვებში და რა პროგნოზების გაკეთება არის შესაძლებელი 2023 წლისათვის? Ამ თემაზე კალტენტა გარტის გუნდიდან უფროსი ანალიტიკოსი კახა სამყურაშვილი შემოგვიერთდება და სწორედ მასთან ერთად ვიმშვენებთ. საქართველოს ნახშირბადით ვაჭრობის საერთაშორისო ქსელში აქტიურად ერთვება ქვეყანას ამ მიმართულებით. Ორი მხრივი კონტრაქტები უკვე გაფორმებული აქვს იაპონიასთან და შვეიცარიასთან, რომლებიც ქვეყნიდან ემისიების შეძენით არიან დაინტერესებულები. Რამდენად პერსპექტიულია ნახშირბადით ვაჭრობის სისტემების განვითარება კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლის პროცესში? გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კლიმატის ცვლილების სამართლოს მთავარ სპეციალისტთან მაია ცხვარაძესთან ერთად გავაგრძელებთ ამ საკითხზე საუბარს. ჩინეთის ნავთობისა და ბუნებრივი აირის უმსხვილესი მწარმოებლის პეტროჩაინას ინფორმაციით, მისი პენქშენ 6-ის ნავთობის ჭაბურღილის სიღრმემ 5.5 მილს გადააჭარბა, აქ საუბარია 9026 მეტრზე, რაც მას აზიაში ყველაზე ღრმა ვერტიკალურ ჭაბურღილად აქცევს. Რეკორდული სიღრმის ჭაბურღილი ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთით სიჩუანის პროვინციაში მდებარეობს, მეგობრებო, და ეს ჭაბურღილი 2021 წლის ივლისში ჩინეთის ეროვნული ნავთობის კორპორაციის განყოფილების მიერ გაიბურღა. Ამბობენ, ამ განყოფილებაში ზუსტად იმდენი ადამიანი მუშაობს, რაც ვაკეში სახლობს მთლიანად. Dizainis თავდაპირველი გეგმის მიხედვით ჭაბურღილის სიღრმე მხოლოდ 7990 მეტრი
unda opiliqo, tumsa, tumsa nautobisa da bunebrivi aeris aghmochenis miznit sabolo sigme 926 metramde gaizarda da Petrochina Southwest Oil and Gasfield Companies sainjinro ganqupilebis departamentis directoris moadgile Ma Yonggi atskhadebs mas raime kartuli pesvebi mamidan raime eseti araghenishneba ახალ ჭაბურღილი უფრო მეტ სიღრმეზე ნავთობისა და ბუნებრივი აირის აღმოჩენის საშუალებას იძლევა, გარდა იმისა ის დაახლოებით 10000 მეტრის, ანუ საუბარია 6.2 მილიმაში. სამეცნიერო საძიებო ჭაბურღილის გაყვანის დაწყების საფუძველი გახდა და პროექტი განხორციელდება ყველა შემთხვევაში 2023 წელს. Რა არის აღსანიშნავი აქ, რომ ინდუსტრიის ინსაიდერები აი ამ კონსტრუქციას ევერესტს ალბათ, ხო, უფრო Pro concretuat că mici scoșam ta jumolung masut odeben, surat damsahurebula, ciaburgili sigme, are absolutul recordului, ismazazia și hvela ze grma, verticalul ciaburgila de acces, am avdrolat că uzunul opsa inginerodă, tehnicuri garantia sa cineci, nautobisa da bune brevi airis mimartule bitcule obistus, aia masat schadeps, i se upacemului jongi. Dați snobistus, ori asta stertmetic lidan mocolebului. 11 წლიდან მოყოლებული პეტროჩაინამ 8000 მეტრი სიღრმის 8, ხოლო 9000 მეტრი სიღრმის ორი ჭაბურღილი გაბურღა. აი ესეთი ამბავია, ჩინეთის თემას რაც ეხება, ეს ქვეყანა რჩება, მეგობრებო, საქართველოს წამყვან სავაჭრო ქვეყნებს შორის და პროდუქციის ექსპორტ-იმპორტი არის ცალსახად მზარდი. ჩინეთი მყარად არის საქართველოს სავაჭრო პარტნიორების ხუთეულში და სადაც რუსეთის ფედერაციასაც მოიხსენიებთ სავაჭრო ურთიერთობების ფონზე სტატუსით პარტნიორი, მაშინ ჩინეთიც იმსახურებს ანალოგიურს. გონებ მეცაც მით უმეტეს პოლიტიკური გავლენის სენტიმენტები ამ ქვეყნიდან არ ჩანს განსხვავებით ჩვენი ჩრდილოელი ან სამხრეთელი მეზობლებისგან და ეს უკანასკნელი ბოლო წლებია მყარად ინარჩუნებს საქართველოს და მისი მოსახლეობისათვის ესეთი ჩვენ ჩრდილოელ მეზობელზეა საუბარი, მიუღებელი ქვეყნის სტატუსს, ოკუპანტი რუსეთის სახით, რომელთანაც ჩემთა სამწუხაროდ არსებულ რეალობაში საუჭრო დინამიკა არის მზარდი და ის მინიმუმ მიმდინარე წელსაც მზარდი დარჩება. მთავარია ეს სისტემურ დამოკიდებულებაში არ გადაიზარდოს და მათ შორის საუბარია ცხადი არსებული სანქციების გათვალისწინებითაც. რაც შეეხება თავად რუსეთის ფედერაციას, მისი ეკონომიკა 2.1%-ით არის შემცირებული. Ეს თავად რუსეთის სტატისტიკის სამსახურის მონაცემებია. Ჩვენ სუბიექტურ მოსაზრებებს სულ რომ გავეშვათ და მცირედით დავაჯამოთ არსებული რეალობა. Რუსეთმა დაადეკლარირა მინუს 25 მილიარდი დოლარი ბიუჯეტის დეფიციტი იანვარში, რაც მარტივად ნიშნავს, რომ რუსეთმა აი ამ თანხით, ანუ 25 მილიარდ დოლარით მეტი დახარჯა, ვიდრე შემოსავლები მიიღო. Ისევე როგორც ნათლად ჩანს, რომ მხოლოდ დეკემბრიდან მოყოლებული ჩაეხსნა სულად ევროპა რუსულ ენერგო რესურსებს გაზის და ნავთობის სახით და ცხადია უმსხვილესი მყიდველის დაკარგვა ევროკავშირის სახით. ყისი ეხმოვა ცხადია ესეთმა თემამ ასახვა ქვეყნის შემოსავლებზე, ანუ რუსეთის. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეგერ ერთჯერადი შენატანების სახით ადგილობრივ რუს ბიზნესმენებს 300 მილიარდს ტოვენ. Საუბარია რუსულ რუბლებზე, რაც დაახლოებით 4 მილიარდი დოლარია. ეს თანხა ჯამურად, ნამდვილად არ წარმოადგენს პრობლემას რუსი მდიდრებისთვის, არანაირს. შეეხებათ, ეტკინებათ, იმიტომ რომ აღარა აქვთ ისეთი ძველი შემოსავლები, მაგრამ არა უშვის, გადაიტანენ. Არ მინდა დამავიწყდეს და გუშინ სხვათშორის როიტერსმა გამოაქვეყნა ფოტოები და გაავრცელა ინფორმაცია, აი აგერ ხედავთ ახლა, რომ მიუხედავად სანქციებისა რუსეთი სავსეა იმ ბრენდების პროდუქციით, რომელიც მაინც შედის რუსეთის საზღვარზე. Და ვციტირებ, კლიენტებმა იციან სად და როგორ მიაგნონ მათთვის სასურველ პროდუქტს. ფოტოებზე აი აგერ ხედავთ, ნახეთ, იაპონიიდან და ჩინეთიდან ტრაილერებით გადმოზიდულ კოკა-კოლას და სხვადასხვა გამაგრილებელ სასმელებს, რომლითაც სავსეა რუსეთის ბაზარი. Და მათი შეჩერება აბსოლუტურად რთული ხდება. Ისევე როგორც ბრენდული ტანსაცმლის მაღაზიები, სადაც ძირითადად დომინაციაში მაინც ბელორუსეთია, სადაც იოლად გადადიან რუსები, ყიდულობენ იქაო, რა ვიცი მე, ზარა იქნება თუ მასიმო დუტი საბითუმო ტანსაცმელს და შემდგომ მათი რეალიზება ხდება. იქნება ეს, რა ვიცი, როგორც გითხარით, ინდიტექსის ზარა, ბერშკა თუ მასიმო დუტის ბრენდები თუ სხვა. Მოკლედ, ასევე როიტერსი წერს, რომ სამომავლოდაც საკმაოდ რთულია აკონტროლო
სხვადასხვა განსაკუთრებით აპლიკაციები და მეტწილად marketplace-ები, რომელთა აი მაგალითად შეიწყიდეს ერთ-ერთმა IKEA-ს ლამის მთელი ნაშთები და პროდუქცია ახლა უმეტესწილად საღდება სწორედ რუსეთის მოქალაქეებზე. ასე რომ ის რაც ახლა გაჩვენეთ, ეგრეთ წოდებული რეპლიკები Coca-Cola-სი და სხვა გამაგრილებელი სასმელების თუ ტანსაცმლის, როგორც გითხარით, მათი წარმომავლობა ძირითადად ჩინური და იაპონურია. Აი, რაც შეეხება რუსეთიდან ჩახსნილ ევროპას, რომელსაც ბიზნა ივანიშვილის პოლიტიკური მემკვიდრე სხვა შორის პოლარიზაციაში ადანაშაულებს, უკვე ღია დაცხადებს გავლენიანი სააგენტოების საშუალებით ევროპის შესაბამისი სტრუქტურები, რომ სრულად გადაგორდა ზამთრის სიცივეებთან და ენერგომომარაგებასთან დაკავშირებული რისკები და ევროპა მიუხედავად რამდენიმე ესეთი ზეგამოცდილი და ზე ინტელექტუალი ქართველი ექსპერტის მოლოდინისა, ევროპა არც გაყინულა და არც ჩამოშლილა. Ну, თქვენ წარმოიდგინეთ, არც კონსერვებზე გადასულა. Ак проблема ის კი არ არის თუ რას ამბობენ ეს ვითომ ექსპერტები და რეალურად სოციქსელების გმირები. Ак проблема არის საბოლოო ჯამში მათი მაყურებელი და მიმდევარი, რომელიც ხშირად აი ამ ექსპერტებზე ბნელი და უსწავლელია და ჯიუტად აგძელებს აი ამ ადამიანების ყურება ტირაჟირებას და მათ რაც თავარია დაჯერებას. მიუხედავად იმისა, რომ არც ევროპა დამშეულა და გაყინულა, სამანტყოფოების ადგილზეა, სხვა შორის თავის დროზე არც რამაც შედეგი დადო პანდემიის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ზღაპრები, რომელსაც თავად იჯერებენ, მაგრამ თანდაყოლილი გადმოცემის ნიჭის წყალობით, როგორც მოგახსენეთ, სამწუხაროდ მათზე, ანუ აი ამ ვითომ ექსპერტებზე, მათზე ბრიყვი ყურადღების ობიექტში ექცევიან, რომლებიც ინდიაში მაინც ჩემდა სამწუხაროდ საზოგადოებაში ჯერჯერობით უმრავლესობაში რჩებიან. Ევროპის ეკონომიკას რომ დავუბრუნდეთ, უკრაინის ომი გერმანიის ეკონომიკას დაახლოებით 100 მილიარდი ევრო დაუჯდა, რაც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 2.5%-ია, მიმოპატიეთ. მიუხედავად იმისა, რომ ენერგეტიკული კრიზისი ქვეყნისთვის პროგნოზირებულზე ზომიერი აღმოჩნდა, ეგ ნამდვილად არაფერი მილიარდები ნუგაშინებთ. Jobs გვიან ვიდრე არასდროს, თუნდაც იმ ძვირი ფასის გადახდა, რაც შეიძლება გაცილებით ნაკლები დანახარჯით მომხდარიყო, მაგალითად რომ ყოფილიყო ადეკვატური რეაგირება იგივე საქართველოსზე თავხედული თავდასხმისთვის, როკის გვირაბის გავლით თუ საჰაერო სივრცით 2008 წელს. Ასე რომ ეგ არაფერი. მთავარია ახლა რუსული ნემსიდან ბოლომდე ჩამოსვლა ევროპისა და აი ამ თემის სისტემურობაში და მდგრადობაში მოყვანა, ვიდრე რუსეთშიც და იმედია შეიძლება ვითარება, რომელიც სხვა შორის სულ უფრო და უფრო გადადის ვითარება რუსეთში ეს ემოციურ სენტიმენტებში გაზავებული მართლმადიდებლური ცხადია, ფლიდურად გადმოცემული მართლმადიდებლური ჭეშმარიტებების ტირაჟირებით. ქრისტიანობასთან არანაირი კავშირი არ აქვს, მაგრამ ცამდე მართალია რუსეთის საქართველოს თავდასხმის დე იურე მთავარი დამნაშავე 2008 წელს რუსეთის მაშინდელი პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი, რომელიც ავრცელებს ინფორმაციას, რომ უკრაინაში დამარცხების შემთხვევაში სიტყვა სიტყვით წერს: რუსეთი უბრალოდ აღარ იარსებებს. საერთოდ დაიშლებაო, ტელეგრამში ჩატერა. მარტივ მომრავლება დაიშლება და მაინც როგორ დაწერა? ისა დაჯიჯგნიან ნაწილებად. ამიტომაც ალბათ მოსალოდნელი იყო, რომ რუსეთმა ფორმალურად შეაჩერა განიარაღების პროგრამაში, ანუ ბირთულ პროგრამაში მონაწილეობა. მონაწილეობისგან თავი ავტოვებ ამ შეთანხმებას, რომ ჯასტ გაგეცლებითო, ესეთი ირიბი ბირთული მუქარა შემოთვალა რუსეთის პრეზიდენტმა, ნუ ასიზო. ამ შემთხვევაში ამას ვერც ვერაფერს ვერ დაუპირისპირებ. თუ ასე თვითარებაში ჩაიგდებენ თავს, რომ სოფლიოს უკვე ბირთული დაპირისპირებაც არასდება, ეთქობა ესეც გასავლელი იქნება და პანდემიის და უკრაინის ომის შემდგომ მგონი აღარც არაფერი არის საშიში, მათ შორის ალბათ ბირთვული ომი, რითაც იმუქრება არაღია ტექსტით რუსეთის ფედერაცია და მისი ხელმძღვანელი პირები. მე მაინც შეგახსენებთ, უბრალოდ რომ იცოდეთ და რომ შეადაროთ, რომ 2-3 კვირის წინ თურქეთში და სირიაში მომხდარმა დამანგრეველმა მიწისძვრამ, გარდა იმისა, რომ 50,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა და დღემდე 1500-ზე მეტი ბიძგი დაფიქსირდა
epicentris regionși, martla expertele m-au dat să vă luăm, da, da, spuneți-mi, mici zurizala, turkeci, iho, hutasi atomuri bombis, efectiv stolpasi de echivalent. Asta rom, rauci. Zasem un nume, am dat-o la peria, virtuul s-a apthepsi, magram atomis bombis ne-a clebat, dar e bun ebiski, ce mi-a zis, promet atuna, coșino de sta, n-am dat-o și de bani, am un bauscal și ceva. Turketis gaxsenebaze, amashobashi prezidentma Recep Tayyip Erdoganma martis tvidan turketshi 200.000 საცხოვრებლის მშენებლობა დაიწყებაო, ერდოღანის განცხადებით. მიწისძვრის გავლენის სიმძიმეს კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი და ის წარსულ ისტორიულ მოვლენებსაც შეადარა. საუკუნეების განმავლობაში ჩვენი ქვეყანა რწმენით, სიმამაცით და მოთმინებით უმკლავდებოდა არაერთ პოლიტიკურ თუ სოციალურ აჯანყებას, როგორიც იყო ჯვაროსნული ლაშქრობები, მონღოლთა შემოსევები. Აი ამას აღნიშნავს თურქეთის პრეზიდენტი და ამბობს, რომ 1989-1729 ახალი საცხოვრებლის მშენებლობა ჯამში 11 პროვინციაში, მათ შორის მიწისძვრის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალებულ ჰატაისა და კახრამანშარის, კახრამანმარაშის უკაცრავად პროვინციაში იგეგმება და ცნობისთვის აი ორი კვირის წინ დაფიქსირებული მიწისძვრების შედეგად, როგორც გითხარით, გარდაცვლილთა რაოდენობა ჯამურად ქვეყანაში 50.000 გადააჭარბა. მაშველებმა კი ნანგრევებიდან თითქმის 120.000 ადამიანი ცოცხლად ამოიყვანეს. აღსანიშნავია, რომ ბუნებრივი კატასტროფის გავლენის შესამცირებლად ერდოღანმა დახმარების სახითაც რიგი ღონისძიებებიც დაანონსა. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით მთავრობის საკრედიტო უზრუნველყოფის ფონდის პაკეტი 250 მილიარდი ლირადან 350 მილიარდ ლირამდე გაიზარდა, ეს 19 მილიარდი დოლარია. სახელმწიფო ბანკები კი მოვაჭრეებსა და ფერმერებს ერთი წლით სესხების დაფარვის ვალდებულებას შეუჩერებენ. გარდა ამისა, მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა თითეული ოჯახი ფულადი დახმარების სახით 100.000 ლირას მიიღებს, ეს არის დაახლოებით 5.300 დოლარი. Turkuli bankebi ki gadarchenelebistvis puladi saxsebit da dakhmarebit sva formebit 80 miliard liras es 4 miliard 200 million dollaria uzrunoqopen tsxadia turkets araglia megobrebo sakutari simzlavrebi magram avi plat chvenze uketitsian turkebma qairatchits da qismashits upro gansavlulebi arean amitoman zagerchemi sitqva da agertven ქართულ და საქართველოში ბაზირებულ სამშენებლო კომპანიებს მიმართა, მაინც იყავით მზად კონკურენტული წინადადებებით, სიმძლავრეებით. თურქეთი მდიდარია, მეოცე ეკონომიკაა მსოფლიოში და კარგი წინადადების შემთხვევაში მე ვთვლი, რომ იქ ძალიან ბევრი სამუშაოა, ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს გულისხმობ და არც თურქები დაიხევენ უკან, რომ უკეთეს წინადადებაზე გაიქაჩონ და ამისთვის კონტრაქტორად ავდეთ ქართული კომპანიები. Monișne, sadme, tu inși da, e greba da, homoigos, aici. Kideura, McKinsey, Soplius Uzies, masa consultație o companie, muria ta si tanam și omul, stat homo, stat homo, stat homo, mi-i ro, este mașta burișem țireba, gunci, aia companie, sa stoa în istorie, manzil ze arabi sa sendeba. Kideura, este isrom gușințin, gușințin ara, gușințin isin, albanetis polițiam, da, ca o liberis droșis cu ești, suravi gemi, tatăl tău rusul din autobit, Albanetis duresi sporci, mohta e da, albaneli s-a martat un sau ebit serenom, es gemi, azerbaidjani sporti din Gamovida, gemi, romelic albanului poliției stmit, sancțiile bulii în autobit, da, e tuita, s-a prezentat ca la mata sporci. Este Bloombergis ambidan aris, romelic a sevet, sunt Saudi Sarabeti, Sajaro, sa investiții opondi, plat Nintendo sunt sculesi, care acționeri gafta, ședegat suverenul lui Sindhid Rispondi, 6% este nasulat, Kyoto și da puznebuli companii, sunt amtel sa mi-a 3% plop, sustrăv zi Japonii sa pensio sa investiu ponsta, hold Nintendo, holdings ce am orice. Saudi Arabeti, bolo perioad și gansa cu trebuie de activul astilor, sa guvernis economicis, naftobze, tamuki de buleba, și am țiros, da, prinț Mohamed bin Salmanis, martelul bis perioad și cuerana Tamașe bizda e-sportis industriei s-a mimartulebit, s-a concerio zulat partodeba.
Olaze gamorcheuli sajaro sainvestitsio fondis palglebshi 38 miliardis byudzhetit Savi Games Groupis shekhna gaxtat, romelmats gasupirashi Tencentis mier mkhardaqereul chinu e-sportis kompaniashi 260 milioni dolaris investirebats ganakhortsiela. Ho, es fondi, anu Saudis Arabetis suverenuli fondi, eriachi akhali tsentris mshenebloobas anonseps proyekti sakhelzodebit New Muraba, Maraba, romosats Prinsi Mohammed Bin Salmani, khemzghanelobs, 100.000-ovit matshorobis dasatevat, dedakalakis 19 kvadratuli kilometrit gapartovebas ithvalitsinebs, aghnishnuli megaproyekti, akhet ramagari ramea, Saudi Vision 2030-is gegmis natsili, natsilia proyektis mtavari ghirshesanishnaoba, maints es kubis formis nagebobaa, Mukab, an Makab, ravi spelling it, rogora vidakhia, 400 metri simaglis da 400 metri siganis tsatamjeni gamodis, romelis ro daithvales 20 Empire State Building-is 20 shenobas daitebs, zarmoidginet ra zomebzia saobari. Nagebobaa damtvalierebels immersiul gamostilebas at shestavazebs, rats nishnobs, ro mas sheuzlia er dges Marsze, meore dges ki sva ჯადოსნურ სამსამყაროში გამოგზაუროთ, აი აქ სამყაროებზეა საუბარი, მე კიდე სულ სამსახური მელანდება. Ამ ყველაფერთან ერთად კი კუბური ნაგებობის სპირალური ფუძის თავზე კოშკი იქნება განთავსებული, რომელიც ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს, საცხოვრებელ და სასტუმრო ობიექტებს, კომერციულ და რეკრეაციულ სივრცეს მოიცავს. საერთო ჯამში ეს კონსტრუქცია ქალაქში ყველაზე მაღალი შენობა იქნება. Cum tavarii ei se dau igi cum scoare bășiro iki dan răgază etiori chartă mai întâi magistrat. Dau idete. Așa că dacă tu lăși poliuritanis sandwich panele bici pirom tarmoi bolze panexe unda mugi pot. Orietas putmetels este tapus de boli compania. Edlizita sacura bici sandwich panele bici accesoare bici tamatiu riscare bici sat tarmoi bici. Poliuretanis sandwich panelele bici inovațiuri, samșene bici masala, romlis gamokene bats, megobrebo, șesaz lebelia, spadaspa comerciului, da, sađeru nagebo, bici șene bici bici, da, axanis nu avia rom, panexi e tadertia, romlis kedlisa da, sacura bici poliuretanis sandwich panelele bici, accesoare bici, da, mațiu riscare bici, sacar polușia zarmo bici. Adgilo brivi zarmo bici, da, sta nertat, compania, activurat mușops, exportul și mimartul levitat. Adgilobrivi წარმოების 25% ექსპორტზე სომხეთსა და აზერბაიჯანში გადის. ლიკა მეგუთნიშვილი შრომობდა ამ სიუჟეტზე და მოდი ერთად ნახოთ პანექსის ახალი წარმატების შესახებ. Საქართველოში პირველი პოლიურეთანის სენდვიჩ პანელების ინდუსტრიული სამშენებლო მასალების მწარმოებელი კომპანია პანექსი 2015 წელს დაარსდა და ქართულ ბაზარზე თავი საკმაოდ სწრაფად დაიმკვიდრა. 2022 წელს კი კომპანიამ შეცვალა მენეჯმენტი, გააფართოვა და განაახლა საწარმოო ხაზი და შედეგად გასულ წელს 300.000 კვადრატული მეტრი სენდვიჩ პანელის წარმოება შეძლო. Ჩვენ ვართ პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი კომპანია საქართველოში, რომელიც კედლის და სახურავების პოლიურეთანის სენდვიჩ პანელებს, აქსესუარებსა და მაცივ რისკარებს აწარმოებს. Ჩვენი საწარმოო ხაზი იტალიურია და ისრულად ამორგებული ევროპულ სტანდარტებზე. Ამჟამად ორიენტირებულები ვართ, რომ უფრო სქელი პანელების წარმოება დავიწყოთ, რაც ევროპისა და ამერიკის ბაზარზე ძალიან მოთხოვნადია. Მოქნილი პროცესისა და ხარისხის მუდმივი შენარჩუნების დახმარებით პანექსმა სამშენებლო სექტორის სწრაფ განვითარებას ხელი შეუწყო. კომპანიის მიერ წარმოებული პოლიურეთანის სენდვიჩ პანელები სულ უფრო აქტიურად გამოიყენება ისეთი კომერციული და საჯარო ნაგებობების მშენებლობისთვის, როგორიცაა სამაცივრე და საყინულე სათავსოები, სასაწყობე და საწარმოო შენობები, ტექნიკური, კომერციული და საცხოვრებელი ჯიხურები. გარდა ამისა, უკვე წლებია, რაც კომპანია მსოფლიოში ცნობილ ბრენდებთან აქტიურად თანამშრომლობს. Ჩვენი პანელები წლის განმავლობაში 100-ზე მეტი ინდუსტრიული შენობა შენდება. Პარტნიორი კომპანიების რიცხვი კი მუდმივად მზარდია. Ჩვენი პანელები შესრულებულ პროექტებს შორისაა McDonald's-ი, Coca-Cola, Bradfield-ისა თუ Mercedes-ის საწარმოები. Თითოეული კომპანია ძალიან კმაყოფილია. Ეს კი ჩვენთვის დიდი სტიმულია, რომ კიდევ უფრო დიდ წარმატებას მივაღწიოთ. Panexis gundi im profesionali tehnologebis gan aris dakomplektebuli, romlebsat sferoshi mushaobis mravalcliani gamotsdileba akt. Garda amisa tsarmoebis protsesshi aktiurad arian chartulebi evropeli specialistebits, romlebits kompaniis kharisqs ovelcliurad amotsmeben.
საწარმო შემოწმების პროცესი რამდენიმე დღის განმავლობაში გრძელდება. დანადგარებ სულ ინსპექტირებას ვუტარებთ და კომპანიის მთავარ ტექნიკოსთან ერთად წარმოების პროცესს ვაუმჯობესებთ. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც კომპანია ასეთ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ხარისხს, რომელიც ყოველდღიურად ახალ სიმაღლეზე ადის. Poliuretanis sandwich panelebis mtsarmoebeli pirveli kartuli kompaniis mier tsarmoebuli produktsiis 25% eksportze. Somkhetsa da Azerbaijanshi gadis. Ertjeradat produktsia Amerikashits gagzavnes saidanats. Dadebiti gamokhmaureba miigres da kompania shertebul shtatebshi eksportis gasazrdelad ukve regularulad mushaobs. Garda amisa Panexi gegmavs sandwich panelebis tsarmoeba kidev upro gazardos da 2023 tseli. Gaurmagebuli machveneblit dakhuros. Electronul comerții, reformele parlamentului, sajerul de către sectorul obișnuit, dialogul electronul comerții, ce s-a făcut anul proiectând dacă obișnuit este gai marta, este încă canonul, romilce electronul comerții este dacă obișnuit este acum în vas, dar regulile de asta se vor cansa slavos, am vom să curabis, cam ce ai pierdut pas cu zgeblovas. Canon proiect este anahmat, dar regulile de pe electronul comerții, procesul vom să curabis, nimțo de blebis, mhridan informații, nimțo de visual de buleba, მომსახურების მიღებით და უფლებების დაცვა და აგრეთვე მოხდება შუალედური მომსახურების მიწოდებლების უფლება მოვალეობის განსაზღვრა კანონპროექტის შედგენაში ჩართული ექსპერტების და ბიზნესებიც სიახლეს დადებითად აფასებენ და მიაჩნიათ რომ ეს ელექტრონული კომერციის მიმართულებას ქვეყანაში უფრო ხარისხიანად დაარეგულირებს. Electronului comerții reformis parglepsi, sageroda kerzo sectorul șoris dialogi, electronului comerții șesahep, canon proiectan da kaushi repit gaimarta. Canon proiectis migebas kvekanas evro kaushi ten asociirebi șetahme bavol de buleps. Ezik neba canoni romelits, electronul comerții astan da kaushi rebul sakmieno bas da regulireps, ta aseve gansas graus, amum sa hurabis gamcevi pirebis pasohism geblobas. Canon proiectis tanahmat da regulirdeba electronului comerciis procesi, momsahurebis mimzodeblebis mhridan, informaciis mitzodebis valdebuleba, momsahurebis mimrepta uplebebis datsva da agretve, mohteba shualeduri momsahurebis mimzodeblebis upleba movaleobis gansazghra. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი პლატფორმის არსებობა საქართველოს პარლამენტში, შესაბამისად ეს პროექტი არამხოლოდ ეკონომიკური რეფორმების განხილვის პროცესში ბიზნესის ჩართულობას გულისხმობს, არამედ ასევე ისეთი მეთოდოლოგიის შემუშავებას, რომელიც პროექტის დასრულების შემდეგ დარჩება საქართველოს პარლამენტში და უზრუნველყოფს უფრო სტრუქტურულად business-ის ჩართულობას მომავალშიც სხვადასხვა კანონის განხილვის პროცესში. Ამ კანონის მიღება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორც მომხმარებელთა უფლებების რეგულირებისთვის, ასევე იმის განსაზღვრისთვის, თუ რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს მაგალითად მიმწოდებელმა მომხმარებელს, რა ინფორმაცია უნდა განათავსოს თავის საიტზე, როგორ უნდა დაიდოს ხელშეკრულება, მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამ კანონით განისაზღვრება, არის ის, რომ როგორც კი მომხმარებელი განათავსებს შეკვეთას, მაშინვე მას videș să bami și dată storeba. Canon proiecti electronului comerciis reformișe zahe parlaments gansa hilvela duke zaredgina. Business sector smoludini akusrom. Canon proiectis ganhilva male dasrul debata parlamentis sakazapulo sesia ze izdamt kitsteba. Canon proiectis shetgena și chartuli experte bits. Ta business ebit siahles da debita tapasebenda miachniatrom. Es electronului comerciis mimartule baskve anași da regulireps. Da, îți trebuie, mă gândesc, e problemă, și omlebi sau cifrul cifrul și cartul mă în cartul nu-i tot de vreptat, omlebi cei le va mata atunci sau asta servise, vom să holibă, să gnepsta, adili vom să o mișelibă și este o episod, vă lăsăm să holibă, mă trebuie asta, asta zgor disconfort, las tab să bulu geap și ați anțu, dimit dobro, mă holibă să galgeba doba, cifrul servise, mi-a mai tauar, este cu adevărat, cu trei de amgani salis, mă holibă, te-au plăbit, dar s-o de sat fonda, prioritatea de mișto lovania. Nu gleba de perspectiva și am și aici, am mișto lovania, ce s-a los, motrovne electronului comerții subiecte bismi mart mat kaiser tot harjebi imisatvis rom im taushvat motkhovnebs moirgon romelic am kanonis mekhadvit aris gansazruli tuntsa me shemizlia mains subjekturat chem khridan davtsino is rom nishnolovani aris rom am platformebs elektronuli komertsis mimartulebit ragats ru qopili sakhe mietset elektronuli komertsis shesakheb kanonis akhsrulebaze pasukhizmgebeli rgoli konkurentsis eronuli saagento ikneba gargveuli sakhes valdebulebebis sheusrulebobaze katvalitsinebulia 1000 laramde odenobis puladi sanktsia.
Dgheizm dgomareobit sakartveloshi elektronuli komertsiis sektori specialuri maregulirebeli kanonis garashe funktsionirebs da aghnishnuli sfero garkveulzilat svadasva kanonis salkeuli debulebebit aris moetsrigebuli. Kanon proektis iniciatorebi aghnishnaven rom mnishnelovania sakanomdeblo maregulirebeli da tvitregulirebis mekhanizmebi shemushavdes akhali platformebisa da elektronuli tekhnologiebis akhali motkhovnebis shesabamisat. TPC Mieșci Academiei Starse pe Danus. Academiei prezentația TPC Conceptis Multifuncțiilor Sirpseșii Ucășetura. TPC CSG Academia Green for Growth Fundista Evropii Sa Investiție Bankis Mkhardeceri. Cetura, dam dam bonis tepis parclepși, paneluri ganhiloți o temazem, țoane economicis niciune lopă sa cartulostuis. Mieșci Academiei Starse pe TPC Miznadisa Hau sa amagos nobiere, bătă gărnulos țotna care muzdațuis, socialuri de martolobi sa gătxapse. Maciorizaris, iseti temebi rogolizaris mravăl peromneba. Ადამიანური რესურსების პოზიტიური პოლიტიკა, მდგრადი ბიზნეს მოდელები, კლიმატური რისკები და TPC-ის მხრიდან მწვანე დაფინანსების შესაძლებლობები. TPC-ის გარემოს დაცვის სოციალური და მართველობის აკადემიის ESG-ს პრეზენტაცია გამართა. ღონისძიებაზე პანელური განხილვა გამართა, რომელიც საქართველოსთვის მწვანე ეკონომიკის მნიშვნელობას ეხებოდა. ESG აკადემია პლატფორმაა, რომელიც TPC-ის თანამშრომლებსა და კომპანიის მომხმარებლებს მწვანე ეკონომიკის მიმართულებით ცნობიერების ამაღლების შესაძლებლობას აძლევს. აღსანიშნავია, რომ ახალ დაარსებული ESG აკადემიის გარდა TPC-ში უკვე ფუნქციონირებს IT აკადემიისა და რისკების აკადემიის კურსებიც. Ჩვენ ვაფუძნიათ დღეს ESG აკადემიას, რომელიც საშუალება მოგცემს რამდენიმე ასეული ჩვენი თანამშრომლებს ტრენინგები და თქვა განათლების საშუალება მიცეთ, მაგრამ ალბათ კიდევ ხაზგასმელია ის, რომ არა მარტო ჩვენი თანამშრომლებისათვის ვაკეთებთ ამას, არამედ ამავე დროს ბევრი ჩვენი მომხმარებლისათვის, რომლებიც შეიძლება როლებიც იქნებიან როგორც მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, მსხვილი კორპორატიული ბიზნესის წარმომადგენლები, წლევანდელ წელს ჩვენ პარტნიორებთან ერთად საშუალება ექნებათ როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ამ მიმართულებით თქვა ჩაუტარო ტრენინგები, მათ გამოცდილება შეიძინონ და მომავალში ალბათ ჩვენთან ერთად შეძლოთ საინტერესო პროექტების მათთან ერთად განხორციელება. ESG Academia Evropii Sainvestiție Bankis Hardacerit Ceikna. Corporații Romlis Eirtert Tavar Prioritetul Mimartulebas, gradi proiecte bis Ahali Sebazar Modges. Aksanishna Viarom Frankfurt is Pinansa Biseda Management is Golista, Evropii Sainvestiție Bankis Armod Galema, TBC Gundiseda Management is Swiss Seminarit Chadares. Seminarii Climatis Flilebeftan Dak Afshirebu Sakit Hebzet Snubierbis Amakleba Sehebota. Evropii sa investiție banki stuiți sunt oane economică mnișnăloani națilia. Ca sulțăl șuen mier da finanțebuli proiecte pe solul mizdă turameti procente sore tunt oane proiecte pe și adgenda. Trei TBC bank tant hanam șom lobit har sucer tunt țire sa șu odam scol corporație sunt oane dam gradi mimartule bis proiecte bis ganuitare bășii. Că trebuie să le honizie bat sama se heba. Cien ganuihile tram denat mnișnăloani a finanțe bis sunt oane proiecte pe și mimartua. Am asta n-ar amarto finanțul în harda cer arame tehnicul. Ți-a zugat snobire bis amagle bis cutrit. Salien amag ebi vart la zan sacartu. Și პირველი ასეთი აკადემიის დაფუძნების მომსწრე და მონაწილეები ვართ. Ეს ყველაფერი ქვეყანაში მწვანე ეკონომიკის განვითარებას ემსახურება და განსაკუთრებით სასიხარულოა ის, რომ ამაში TBC-ს მსგავსი კორპორაციაა ჩართული. ESG აკადემიის პრეზენტაციას ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი წესრებოდა. პაპუნა ლეჟავას განცხადებით მწვანე და მდგრადი ეკონომიკის განვითარებისთვის ისეთი ფინანსური ორგანიზაციების როლი, როგორიც TBC-ია, უმნიშვნელოვანესია, არა მხოლოდ დაფინანსების, არამედ ცნობიერების ამაღლების კუთხით. Მწვანე და მდგრადი ეკონომიკის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი კომპონენტია მდგრადი დაფინანსება. Აქ, რა თქმა უნდა, ფინანსური ორგანიზაციების როლი არის უმნიშვნელოვანესი. Ფინანსური ორგანიზაციების როლი არ შემოიფარგლება მხოლოდ დაფინანსებით. Აქ ასევე მნიშვნელოვანია მათი როლი, როგორც ძლიერი ინსტიტუტების ქვეყანაში ცნობიერების ამაღლების კუთხით. Ამ მიმართულებით ჩვენც ეროვნული ბანკიც უკვე ძალისხმევას არ ვიშურებთ 2017 წლიდან მოყოლებული და მოხარული ვარო კომერციული ბანკებიც ამაში აქტიურად არიან ჩართული, მათ შორის დღევანდელი ღონისძიებაც ESG აკადემიის დაარსებასთან დაკავშირებით ამის ერთ-ერთი მაგალითია. TBC-ისთვის მწვანე ეკონომიკის განვითარებაში ინვესტირება პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. Ამას მოწმობს კომპანიის მიერ გადადგმული ნაბიჯებიც. Გარდა ESG აკადემიის დაარსებისა, 2022 წელს TBC-ის მდგრადი სასესხო პორტფელი 800 მილიონ ლარამდე იყო.
Asem zahureba academiis chamu qalibeba makaporjorishtan DPS-is garemos datsvis socialuri da martvelobis sakitqebis koordinatortan vaqzelot sabars mogisamobit madlobaebs rom khari. Yoshdobs. ESG მიმართულება თბილისისთვის არც უცხო, არც ახალი და არც მცირე, უკვე საკმაო მასშტაბებს წვდება, მაგრამ აკადემია კიდევ სიახლე არის. რისთვის იქნება ის, რა უნდა მოიცვას და რა გაქვთ გეგმაში? Მოგესალმებით, ძალიან მიხარია აქ რომ ვარ და ESG აკადემიის დაარსებაზე ვსაუბრობთ. რატომ არის საჭირო? მარტივად რომ ავხსნობი, ძალიან ხშირად უყურებ თქვენს გადაცემებს, სადაც გაქვთ ხოლმე ძალიან საინტერესო სიუჟეტები სხვადასხვა სექტორებზე. Agromimertuleba, magalitat. Da, handahan ali se užeti, mi se asahab tu ras, irtuleb zukhnis, magalitat, amindi, chvens permereps. Amindze damok ide buleba, mamolšk ide upro, mišnolovani gahtebam, da rum velodot, amindi rodiskam stortebam, chven upro kar produkcija sveršekmit. Amindze chven guinda magalitat, sektorul mimertulebit, chven imam horeble, mamam zadotim istuisrom, inovaciuri tehnologii bidan ergon, taujen tarmoebaši, an აქტიობებში და აუხსნათ ეს ყველაფერი. ეს პირველ რიგში ემსახურება მდგრადი ბიზნეს მოდელების შექმნას. ამ ყველაფერს აქვს მეორე მხარე და ამისთვის გვჭირდება ჩვენ TBC-ის თანამშრომლები, რომლებიც ამ ყველაფერს ჩვენს მოხარებლებს ძალიან კარგად აუხსნიან. Da, am să-mi sahoreba ratkma unda, pirul lor și ისჩი აკადემიის დაარსება, რომ ჩვენ რამდენიმე ასეული თანამშრომელი, მომავალი ორი წლის განმავლობაში, უფრო დავაახლოთ, მწვანე საკითხებს, მწვანე დაფინანსებას, და მათთვის ეს უფრო ახალი გახდეს, ანუ თუ უფრო ახლო გახდეს. Îmi zice trebuie să văd o jumătate mai mare bilistu să progresa gebe îi gasesc. Anul trecut academia și să vedeți bici să ne spunem că este ni gauziare bine comunicării să informații să îmi dăm ei nebun să am atunci perioșeri cerți de bici să cerți ba am imartul de bici gada zgova să cutari să cumis efecturat să dar mai blat. Ori bego cineva ert imartul de bari tânem să vedeți bici toți să de să se vede tehnicuri să ne ați cineva magalitat eronul îmi bank este axonomie bici să se pun tehnicuri atunci gur mușa observ tot nu da finanțeba da თვითონ მომხმარებლების შემთხვევაში, რა გვექნება საცალო, მცირე საშუალო და კორპორატიული კლიენტებისთვის ასევე სექტორული მიმართულებით, იმიტომ რომ შეიძლება სამშენებლო სექტორს სხვა კომპონენტები აინტერესებდეს, აგრომიმართულებით სხვა და ასე შემდეგ. ანუ ამაზე ფოკუსირება გვინდა, რომ მათ ვასწავლოთ კლიმატური რისკების მართვა და ახალი შესაძლებლობების აღმოჩენა. ESG აკადემია ღია შიდა და გარე საზოგადოებისთვისაც ოღონდ გარე საზოგადოება უნდა იყოს TBC-ის პარტნიორები. Ანუ ამ ეტაპზე ესეა, თვითონ კონცეფცია რა თქმა უნდა ამას. მე საითკენ წავა, თქო რა გუშინ წინ ESG აკადემიაც არ არსებობს. დიახ, რა თქმა უნდა. ჩვენ ერთჯერ გვისაუბრია ESG მიმართულების საქართველოში დამკვიდრების ეტაპებზე. Სად ვართ, რა გამოვიარეთ და თვითონ TBC-ში როგორ გაიზარდა ეს მიმართულება. აი როცა ვაბუდ ვასწავლოთ Vine rieni să dăm în bine, vine să spună pe unde asta, nu mi-e doar tipis gânga scobi, de câte ori am de nimic companie, ce am spus, ahla, o șeiză de magram, bevers, zalian, ver ce am spus, vine să am imartul pe și dres, ucue, rahatsa, baza splops, dres, persid ca o să am imartul pe companie, bisfrutan, mușoba, angarișe bisca, câteva, da, zogat cu rotrobis micțeva, am imartul pe. Vine rieni să dăm în bine, vine să ძალიან კარგი დაკვირვება გაქვთ გაკეთებული, რომ წანე მიმართულებით და მდგადობის მიმართულებით ცოტა სპეციალისტი ყავს ბაზარზე. Ამ აკადემიით ჩვენ ახალ პროდუქტს ვქმნით ტრენინგების ნაწილში და შესაბამისად, რადგანაც ეს მოთხოვა ჩდება, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ასეთი კურსები გაჩნდება. Ჩვენ ვიცით რა გვინდა, გვაქვს კონცეფცია. Ცოტა ოდნა ვისაუბრებ ამაზე, იმიტომ რომ ჯერის კომპანია არ არის ცნობილი, ვინც ამას გააკეთებს. პროცესში ვართ, ასე ვთქვათ, ჩარჩევის. Ეს არ უნდა იყოს, არ იქნება ტრადიციული ტრენინგი, ტექნიკური. აქ ჩვენ აუცილებლად გვექნება საუბარი ქცევით ცვლილებაზე. Ანუ ადამიანის ცნობიერების mindset-ს, რასაც ვეძახით, მწვანე მიმართულების ცვლილებაზე, იმიტომ რომ პირველ რიგში აქედან იწყება ჩვენი განსხვავებული დამოკიდებულება. Სამყაროს მიმართ. Ამიტომ ეს უნდა იყოს არ ტრადიციული ტრენინგი, არამედ ესევე კოუჩინგის კომპონენტები უნდა ქონდეს ამას. თავისუფლიოშიც ეს საკუთარ ახალი მიმართულება, იმიტომ რომ წლების განმავლობაშიც იგივე კონცეფციით, ტრადიციული კონცეფციით ძალიან ბევრი ინფორმაცია გაზიარდა, მაგრამ მაინცეთი წარმატებული შეიძლება არ არის. Და იმედი გვაქვს, რომ TBC-ის როგორც ყოველთვის რაღაც ახალს როდესაც აანონსებს, მე იმის ირგვლივ ჩნდება ხოლმე უკვე ახალი სერვისები და აქაც გვექნება უკვე მოკეთ ახალი მიმართულება. თქვენ ახალ ახალ სერვისებს მიმზიდველობა ყოველ ფიაშენ თქვით პერიოდულად. დაინტერესება
Am văzut persoana care este partenerul tânărtăt, maturi servis, GGF-ul tehnicul în Hardacera, EFC-ul în Hardacera, am văzut și eu. Ra componente și arient, cu unii parteneri, bine, se organizează. Ce sunt partenerii? Ametele din care vorbim, să alindi din mădlova, mi-a dat o hadă, mi-a dat amram. Este ieșit academia, rogor, ce este ideea, ce am avut ce pe mele, ce este lebat, hau, din care aș gheret, ce sunt partenerii optan, dai upi robot, tau, on ebli, arăți, am din treși, dacă vrem de nu, când a gătit, să alindi, nu, ce este ideea, da, ce au promit, imi mușa o tamase. Mă rog, ne ligo, am trăit, picrop ditro, teorii, cele mai din cam avitor, teorii, buhurot, ragamova, vipot, specialiste, mi, da, este o zare din motivație. Rad mă cucerit în partenerul meu. Partenerul meu era când am finanțat harsucere în TBC Standard, am martorit la asta, am înțeles că era când companii și-ar ceva și imitro, mati, codna, mati experti, am avut și niște lovani, imitro, și siniari, în realul meu. Maca companii și-ar ceva, romelit? Romelits gaaketebs პირველში თვითონ სატრენინგო პროგრამას. Და მე გადამზადებასაც ამ ორი წლის განმავლობაში ჩაატარებს კოუჩერების, ტრენერების საშუალებით და ამავდროულად კოლებსაც გააკეთებს, იმიტომ რომ ეს ცოდნა, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, სექტორული მიმართულებით, საქართველოსში ნაკლებად გვაქვს. Ანუ ესეც იგულისხმება. Კი, ნამდვილად. Რა წინაპირობაა ესეთი ინფრასტრუქტურის აშენება? Este un stelobebi, proazone, bacavite, sa iam mimartulebit, gaizardos, meoresruc, snobatoba, sa imisot, prom, finansum harez și scadmogi, pante hau cu esulat, razet, eronul bank este vicepreședinte, sa obrobda, prom, am goare infrastructuri, sa șeneb aris, pactiurat, ingadat, mulin, nabici, sa imisot, prom, ESG, da finanseba, ezia. Rahtebam, soplioși, ESG, mimartulebit. Da, realurat, ra resurse bze, guixnis es khals. Am soplioși, განსაკუთრებით COVID-ის პერიოდში, ძალიან აქტუალური გახდა მწვანე და სოციალური მიზნობრიობით ასევე დაფინანსება, სოციალური ეხება მაგალითად ქალების დაფინანსება, ახალგაზრდების რეგიონის დაფინანსებას. Ეს ამის კომპილაციაა ESG-ში, ხო? დიახ, ანუ ერთგვარი, იმიტომ რომ ESG-ში გვაქვს გარემოს დაცვითი სოციალური, აი ეს ის ნაწილია, ეს სოციალური დაფინანსება, იმიტომ რომ ერთმანეთთან კავშირში, ანუ ესეთი დაფინანსება რომ ზოგადად ეხება იმას, რაც არის მოწყვლადი საზოგადოებაში, მოწყვლადი ჯგუფები, მოწყვლადი გარემო, მოწყვლადი ეკონომიკა და ასე შემდეგ. Twitter-ul da finanțe baza ce e, bai tu da ocurda bitasa, rahteba Europa și raș. Mesajul bimodis, rista finanțe baza apire, bai rugurundat magatat, ca nehleba de energie, stins amoceva. Tit, hoela, sarte și orso finanțuri organizația, ucoe, banca bistui da finanțe bis, moțo de bis națel și salul de bulot debs pirobas, rom, gargo ulice ilium, da finanțe bis, auzi bat mimartul, unde ai 8 milioane economică. Eronului bank este taxonomie, bicuehmare bank, criteriul meu este harmonizarea și imitom rom. Resursul, ademenul resursului, tu asta zresiteți, asta se schabise analize, se apod de expertiză asta trosmoit haus, scoate sau criteriul meu. Eronului bank, mașecna, taxonomie, rom, sunt orasemete, mi-s nobrio bakta, s-a maut partua, da, zalim de ușe să zleu, vas guadzleu, s-am cotrit. S-a bulo jamși, ce nu promarti, o ce guadzleba, da, pina se bismiga, pasi imitom rom, racu prometa, tu ane viknebit, s-a arta șorto pina suri este tu tebi, u prometi in dobit, knebi anah ceruli. Mie un ahe, gușin de opanauze, e ai bis, sua, carumat genlebi, mati certuluba, es isnațilia, ma ca sada scoim brzane, trum, s-a arta șorto, s-a pina s-a organizație, bi certul bi en maciori spina se, bi certul bi en sot, da, gamus de lebi, da, pola peritu, e subraut, hardacera, tibisi sahali. Ახალი რა პროექტის ESG-ის პოლიტიკის გაგრძელებასთან დაკავშირებით. EIB-ის მხრიდან ეს ზოგადი მხარდაჭერა, EIB-სთან ერთად ჩვენ სხვა პროექტი გავაკეთეთ. ეს არის ერთწლიანი პროექტი კლიმატური რისკების შეფასებასთან დაკავშირებით და კლიმატური რისკების სტრესტესტებთან დაკავშირებით. ძალიან ბანკური თემაა და პირველად გავაკეთეთ საქართველოს მინდა გითხრათ ჩვენ. Და საინტერესო იყო, რომ გვენახა საერთოდ რა შედეგს მივიღებდით. Da, gagzele baris ratkma unda, imitom rom, ert miliard larze meti, dgadi da finanseba, gogus bolot 15 წლის განმავლობაში TBC-ის მიღებული. Akena 700 milioni uke atvisebulia. No, ez am tliani upro didi suratis natsilia, romotsat EIB, GGF, FC, emsakhureben da beori sva partneri, romelis aseve chvens prezentatsiashits iqo, imitom rom es dgadi da finanseba, beori mkhridan modis da rats upro mets va finanseb, dgradat upro meti dgradi da finanseba modis. Să nu se întâmple în canalizare.
Da, bolos mi-a dat, ce dar e bine, Misa opriant, mi-a zis, și mai întâi se văd scotor ce ban. Acum mi se rast armoat, gens, es mi-martule, pa da, cum se magal ce kit haus? Tipisim, ai am erti miliardis mi-o rast sargebeli, mi-o da, rași ga mi-o hat, da, tunde, am dat pina se bis mi-o rabidan sargebeli. Tore, tipisi, ahrheb, stahrheb, da, tipisi, ga mi-o pașirom, au des partneri, pita, condes, argipiro, bebi, am partneri, tan, maturi, sai, tașuri, sunt partneri, tan, da, uchori, valutis, mobilizații. Marti va drumtuca să se scoportule zrda magalitat. Mișnolovania, imit amram da pînânse baie sarar subral. Tău vîm nemaui da poli găuți. Tămâșcă de bate tehnologia, și paseba es se scriunda igos nagle briskiani. Mămuxare blistui sunda igos paseba misagre bicho es gala perimit amram eset carugat. Tăt banca bise pasăcos gablobarom asuchis gabliene dava pînânse. Tău ni mămuxar lebi. Am adrolat iseti da pînânse ba găuac etet romelit sabolo jamși gămuit. Tău ni economic istrdas dasacvam as dasa şemdek. Tău es mîmartule obisare dama sem sahure ba regionist. Da finanseba, rasnișteau s regiunși, ciere micro, sășoalo businessebi, da finanseba, romlabit, samșau adgilepskmian. Ech magar tot cușin, anelur ganxiloaze, GTF magnișnea rom, matmer da finansebuli se scăbit, orasiatasi, samșau adgili, kneva zogadat, valpeiat, pun sakartoloși ara. Ano, ei zgola periknu samșau adgils. Tu ai văzut magar tot tundat, TBC startup eris program, romlabit, hutic eliar sebobs. Startup seshi, TBC, sasuru produktat kada akcija. Am startupit ikneba samushao adgilebi, ikneba ekonomikashi ghirebuleba, da esa, da meri am ghirebulebit kideu, kideu promet atizrdeba, kho biznesi, mitro gazdili biznesi, met da finansebas itkhos, met adgilebs samushao adgilebs achans da, ratkva unda ak urtiert da intereseba ari am qualpers. Da, sargebeli, să vă jumătate, aram făcut amuri companii, sunt tânăm șnobobs, aramet peuri de asta cum e bulize, zic că de te gândăm chestia. Aramet e văzgis. Adlova, maca. Da, o dobit academiei, sunt pirul na bicep, zic că la cartoz bazarze, mai lumea asta vreau să te smaca pe ceori șuri, tipisi, care mu-s dat fi socialuri de amartul obisnă, că trebuie să coordinatorii cu stomul obisnă, să acum e întilas etership. Să acum e nimic rubrici, tu te tagi prunte, tram de nimic suci, reclame și obiect, da, să vă mai spin slept, poate și ca pasis generalul manager, să-i vine adeșul, da, goldet, mare vart, prieta pe etership. Ziz himnis autoris, cartan, zurmastan, toltan, mulo paragis, acmenibis istoria, cox, trehontel, etershim, mazaj, azara, șuliaris, mala, mangalatis, traudele istorie, taurig, merida, danem, pibria, mingoni, mosapoli, am sujet smihmat, m-am grăbit, restra, ceavat, iet, mudiam. Eu am și dovisa. Eu am și dovisa. Eu am și dovisa. Eu am și dovisa. Eu am și dovisa.
Pajazarișul se obdeba de rând, mi-a spus la aminte, ca cum s-a dat cerul sim hrada, sinopticosi hovar har. Marta Golo perzeșe udzlia da cerul sim hrada, absolut profesionalism, mi-a spus la temas. Rachava diet, peuri ram, magram, peuri ram, albat mi-a spus dar ce pa e mi-a spus mesari, Damiani, da, compozitori, rumlis. Fantastic, sim hrers, arcemi, arcemi, dar Gheorghe, schelbi are opa, Marta are opa. Ce în business sau proct, da, businessul hot trășirea ta soțir de ba, arcșemo sau leptare, da, atho, amadamia nișemo, cum te par, rogor stuito, n-am văzut, rogor s-am văzut, rog Petre Gruzinski, dam treulao, sim hreram, teli mi si codeba. Rodesat se situa bitcoa, da, zahșira, rodesat adamia ne biam bobena i sau bașio, me umovat se opis, umovat se us, da, se ședec medicine, pe mitrom, esit umovat se opa, zalian, ძალიან საფრთხილო სიტყვაა, ყველას არ მიესადაგება და ამ შემთხვევაში ბატონი ვაჟა არის ის ადამიანი, ვიზეც ზუსტად არის გამოჭრილი, რომ მისი მოღვაწეობა მართლა დაიწყო საერთოდ მისი ამ სფეროში ჩართვა და როგორ გადაწყდა, რომ იმ სტილის სიმღერები უნდა ეწერა თან, როგორცაც წერდა. Ყველა სტილის. ყველა სტილის. ყველა ჟანრი შეიძლება ასე ითქვას. ხო, ეს არის ძალიან ღრმა ბავშვობის არჩევანი. Da, ეს არის რაღაცა გენეტიკით გადმოცემული თემა, იმიტომ რომ მამასაც სამუსიკო სასწავლებელი ჰქონდა, მუსიკალური განათლება ჰქონდა, დედაც და ბაბუებიც არაჩვეულებრივად მღეროდნენ, მაგრამ აი მაშინ, როდესაც მამა ომში წავიდა, ეზოში სადაც ის იზრდებოდა და ცხოვრობდა ასევე ადამიანი, რომელსაც მუსიკალური მიმართულებით ჰქონდა განათლებას და მუშაობდა კიდევაც მუსიკალურ სასწავლებელში და ზუსტად აი ამ ქალბატონმა აღმოაჩინა მაშინ მუსიკალური მონაცემები, თუმცა როგორც თვითონ ამბობს, რადგან მამა ომში იყო და დაკარგული იყო, კატეგორიულ ვარზე წავიდა და უთქვია, რომ მე არ ვიცი მამაჩემი ცოცხალია თუ არი და მუსიკა რა თმინდა. Მაგრამ დღეს ძალიან ემადლიერება ამ ქალბატონს, იმიტომ რომ სწორედ ამ ქალბატონის დაჟინებული თხოვნით მომავალ წელს, შემდეგ წელს ის მაინც წავიდა სასწავლებელში. Არ ჰქონდა ინსტრუმენტი, განსაკუთრებით ახლა როიალი პიანინო არ იყო სახში და ამის გამო მას ის შეიყვანეს ვიოლინოზე, იმიტომ რომ ვიოლინო უფრო მარტივი საშოველი იყო, ხო? Პირველი მისი დამოკიდებულება მუსიკისადმი ძალიან ზერელე იყო, მაგრამ აი როდესაც ორკესტრის სწავლა დაიწყო, ორკესტრში დაჯდა და ეს ხმები გაიშალა და მელოდია ვიგრძენიო, თქვა რომ აიქ მივხვდი, რომ ეს ძალიან მაგარი რაღაც ყოფილა, ამას როგორ დავანებო თავი. სხვადასხვა მისი კარიერა ძალიან რასაც ის ყובה, უამრავი კარგი ადამიანი შეხვდა ცხოვრებაში, რომლებმაც მას ბიძგიც მისცეს და უთხრეს, რომ ეს შენი მიმართულება, ეს შენი პროფესია. Da, ყოველთვის ამბობდნენ, რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანი მოდის. Აი კონსერვატორიაში როცა აბარებდა, სანამ მივიდა და უკვე იცოდნენ, რომ იქ ნიჭიერი კომპოზიტორი მოდიოდა. Რას თავარია? Რა ვიცი, აბა შეიძლება ქონდეს ისტორიაში ისეთი რამ, რომ შოსტაკოვიჩი იყოს შენი ერთ-ერთი რეკომენდატორი. Ხო, ეს ხო, რა ვიცი, აი ადამიანის ცხოვრებაში მოვლენა შეიძლება იყოს. Ამ ადამიანს მაინც უკავშირდება ის, რომ გამორჩეულია ისე რამდენიმე ქართველი კომპოზიტორი. Ai დიდებული წლებიდან და პერიოდიდან. Ai spus că მართლა საოცარია. Კი. Absolutურად საქართველოში. Ეს ადამიანები არიან ისეთ შინაურები ყველასთვის. Ეს მარტო მუსიკას შეუძლია, ალბათ. Ა ბევრ სხვა მიმართულება შეუძლია, რომ თითეული ჩვენი ოჯახის წევრებიც არის. Ბატო ვაჟასაც ეხება. Ალბათ მერაბდონაძიდან, სხვებიდან, იმ ურთიერთობიდან გამომდინარე, რაც ეპიზოდურად მქონია მასთან, მისი პიროვნული ფაქტორიც არის კიდევ, რომ საოცარი უბრალოება და უშუალობა დღემდე განაწყობს ამ ადამიანის მიმართ, რომ ის აბსოლუტურად არ იცვლება. ხო. Არის თუ არა ის, რაზეც მან მოასწრო შენთან საუბარში, ინტერვიუსას, რასაც განიცდის, რომ შეეძლო გაეკეთებინა, ბოლომდე ვერ გააკეთა, ან რაიმე ისეთ. Არა, ეს მომენტი. იმიტომ რომ ძალიან პროდუქტიული შემოქმედია, მართლა ძალიან პროდუქტიული. ეს არ არის ის, რაც ჩვენ ვიცით და ჩვენთვის ძალიან შინაურია ადამიანებს, რომლებსაც სიმღერით გვაქვს და არა მისი თქვა, აი კლასიკური სიმფონიური, ხო? Აი იქ კიდევ უფრო სხვა არის, კიდევ უფრო ღრმა არის, კიდევ უფრო საინტერესო და რას თავარია, არ არის დაფასებული ესე მარტო საქართველოში. Ძალიან კარგად იცნობენ უცხოეთშიც. დღემდე აი
Tuitonat ambasador ramdeni medrizin, japonele vii kide vertchelest obrero, misi nat armove vișia strulon. Talian popularul ia ikat. Svatășoris, tuiton adret saks, nat kamide, es princip și ai udao temaro, simgherat soc hlops, mașiro, deset hormuz datit, lișem de kidem gherian, hom, da gherian ahal gazrdevi. Ahal gazdev și talian popularul ia, da am stavari, rari, cesti absolut radganshove buli teme, da ai struli radganshove buli, da andi dispalba, jandrev și da. Plus, istrom, ძალიან მელოდიურია, ძალიან სახასიათოა, ძალიან მრავალფეროვანია. Აქვე მინდა ვთქვა მადლობა გადავუხადოთ ჩვენ, როდესაც ვამონტაჟებდით და ვიღებდით აი ამ მასალას და გვინდოდა უკვე რეპორტაჟის გაკეთება. Მწირია ინფორმაცია და ძველი კადრები განსაკუთრებით მისი. Ამ რეპორტაჟს როცა ნახავთ, აი ზუსტად აი ამ სიძველისკენ წავალთ, 20, 30, 40 წლის წინანდელი კადრებიც კი არის, ორერა, ივერია, ნანი ბრეგვაძე, ბუბა და ასე შემდეგ. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბექავარსკის, იმიტომ რომ ფანტასტიკური ფილმი აქვს მას გაკეთებული. Didi nașromi, da, es nașromi, ჩვენც გამოვიყერეთ, მადლობა ამისთვის, მართალია, მისთვის არ მიკითხავ, დაუკითხავ თავიღე, მაგრამ ალბათ მაპატიებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ვაჟა აზარაშვილს ეხება საქმე. Ეხლა უკვე კიდე იმედია, ეს ნებართვაც მიღებულია და მოკითხვები საუკეთესო სურვილებით, ბატონო ვაჟა, ჯანმრთელობა პირველ რიგში და დიდი მადლობა, რომ არსებობდა კიდევ დიდხანს გავახარეთ. Vajaj Zarashvilis pirpita khoar gaqt. Misi musikis gamo filmi mze shemodgomisa sul khonairi gamoida. Suliad ganskhovebuli melodiebi iseti rogorits mteli misi shemokmedeba, kontrastuli. Es chemi khelzerao ambobs. Musikas martivat tsers, arzvalob tseris protseshio, arts muzevs elodeba. Am situas rom ichemeve khshirat metsineba, maski zustat miesadageba. Vajaj Zarashvilis moghvazeoba. Simrevan, ce-mi ce-mi conevan. Petru Sutra, dam tarsat, mete conevan, martra, bagam, kalhi si oalbu, ucnovebi, kalhi, ca ce mehul, tranchim, aia sa mi ce-mi conevan. Asta va de gavela. Omi ახალი დაწყებული იყო ეზოში მეზობელმა ნადია ჩიროვამ მუსიკალური სკოლის სასწავლო ნაწილად რომ მუშაობდა მუსიკალური მონაცემები შეამჩნია. Მუსიკაზე უნდა იარო, იუარა. Мама ცოცხალია თუ მკვდარი არ ვიცი და რამე მუსიკებაო. Არც ის მოეშვა და ახლა ემადლიერება. Სად ვიქნებოდი არავინ იცისო, თუმცა წარმოუდგენელია რომ კაცს რომლის მთელი ქონება მუსიკა სხვა რამ აერჩია. Mama 46-ში გამოჩნდა. Ტყვეობა გამოული სახლის ნაცვლად ნათესავთან მივიდა. ცოცხალია რომ გავიგეთ მარჯანიშვილის ქუჩიდან ფიროსმანის ქუჩამდე ცრემლი არ გამჩერებია. Დედა ზეგონა ხეიბარი დაბრუნდა და ამიტომ არ მოვიდა სახლში. Რა ვიცი, ჩემი მეუღლე, მამაზე ქალი იყო, ექნებ გართხოვდაო. დავადგეს თავზე აი ამ ხალხის კონაკს. ეხლა სპაზმები მაქვს. Royale არ ქონდა და ვიოლინოზე შეიყვანეს. Თბილისში ბიჭი ინსტრუმენტით და ნოტებით რთული ამბავი იყო, რწმენოდა. მუსიკასთან მაშინ დამეგობრდა, როცა ორკესტრში ვიოლინოთი დაუკრა, მელოდია გაიშალა და მაშინ იგზნო, რა იყო მუსიკა. Მოეწონა. სამუსიკო სასწავლებელში კი ისეთი მუსიკა დაწერა, რომ კონსერვატორიის დარბაზში დაუკრა საკუთარი ნაწარმოებები. კლავსინე აქ ჩავთ რაღაც აკეთე. იცოდით რომ იდობოდნენ? კი, ღამეები არ მეძინა. Თუ ეს სურპრიზად გაგიკეთეს, ანუ იცოდით მაინც მოულოდნელი. მოულოდნელი იყო მაინც კი. Au, game, hada. Როცა მუსიკალურ სასწავლებელს ამთავრებდა, კონსერვატორიაში უკვე ამბობდნენ, მაგარი კომპოზიტორი მოდისო. კონსერვატორიის დირექტორმა იონა ტოსკიამ ითავა მისი პედაგოგობა. Მე კი წარმოუდგენელი რა მოხდა მის ბიოგრაფიაში. შოსტაკოვიჩის რეკომენდაცია. შოსტაკოვიჩი მკურნალობდა წყალტუბოში. Da, ჭუსხია ბალანჩევაძე ერთხელ სწავლა პეტერბურგში ეგენ და იონა მოიყვანა და დაასწო ჩემ გამოცდას და მან თქვა რომ მე ჩემ მე გთხოვთ რომ დაუწერთ ამ ნიჭიებს ხუთიანი. ხუთიანი და პრესაში ეწერა და სერიამები იყო. Და ასპირანტურაში ჩააბარეთ? ასპირანტურაში შოსტაკოვიჩის რეკომენდი ჩააბარეთ. Ისე გამოვიდა რომ კურზე ლეგენდები შეიკრიბნენ. ყველამ თავისი მიმართულებით თქვა საკუთარი სათქმელი. ნანი
Kualiashvili, compozitorii Vatsadze, compozitorii Ahmeteli, muscriptorii Elia Hugashvili, magari concertmeze, Imeri Kapsadze, Merab Donadze. Estrada Zara seriozul a tu urebta, meri ertxel tkua zhuatu zers, da gamodis mer rad omar gamomivao. Da izgo da ise gamoviderom, ert-erti qualaze produktivuli kompozitoria, kompozitori romelits qvela zhanrshi zers musikas. Ცოტა სკეპტიკურ თუ ყურებდი. არა სერიოზულად. ხო, მეთქე. მაგრამ მე ვთქვი კონსოლი მე ჩემებია და დავწერ რაღაცები და აი აქ ნამიბრეგვაც იყო ჩემი კურსები. ერთხი რატოფა გაზაფხულია მორის ფოცხეშვილის მეგზა და იმღერა ედუარ სეფაშვილის ანსამბლმა. Clasica smaiți tauisi ad gliucavia, azarașul stresat ucraui, dar am arătat sa cartoloși. Sotahnicii japonele mai se muagitres, ucraui în America șit. Mușeau bam holot sahli gamostista erti dai givetros, tauri piroba, si ciumete sahli sketlepia. Ahlas trialeps melodie pitauși, gazapuselodeba, dat beba, dai se tațers. Nu picre bamunda, pirul de soldat, o meozul sunt gaf solo. Simbrele, da, ima simponul camerul, ima. Xandaxin qira bevonda. Uz xoy chuklaben zam bevs. Ekhlas Los Angeles-dan darekes didikhmesim. Ayo, chun daukarit mogoneba oja skevtso pegze amdgar ukladnen tars. Asave imes svagan. Khoza Yaponiashi uamravi rame gamoitsa chen gizdeba ekhlas iqo ori dgosen chatan. Yaponeli musikosia da tan kompozitori. Muzebis lodini uțchua, profesionalismi zhuaramia. Siahlebs unda miqve, magram ise rom individualizmi ar dakarko. Tkve ra gamogarchvet metki da kontrastebio. Artseti melodia ertmanets argavs, ar da pirlive notidan mixtvebi rom Azarashvilia. Kontrastuli simghrebebia qvela, magram maints igznoba ertchi stevi kompozitori. Zogi liriulia, zogi folklortan nakhloa. Profesionali khat dazhda datsoba musika. Ai uchu ganse isara makob deletan da yaske dajovna ko arakas dajovna gaketo mara profesional da gdesia gzebi gzebi simebi vidamtsqdari uprosma taoba mimigo lagidze tsabadze kwernadze tsintsadze gaumartla taobashits gaumartla shemsrulebleblebshits nani buba orera iveria musikas khmis khasiatis diapazonis mikhedvit tserta momkharlisatvis Nanisus dabcere, isabcim, strebi median, gzebi, gzebi, zogi ore, hefsuri, balada, tavisus dama hafsertebele, lirica, roman solitipis, gverte talisus, musica, mordkama, isab subsar kisis caro, bubasus dabcere, nazmrevi se gohevi, sus-sfeși atriala, melodie magnam, melodie cargia i hosegre. Ძალიან მუსიკალური იყო. ჩვენ ვიძინებთ ასე გონია. როცა სიმღერას 50 წლის შემდეგ ახალგაზრდები მღერიან, ესე იგი სიმღერა ცოცხლობს. დროს თუ გაუძლო, ყველაფერს გაუძლებს. ასე მოусმინეთ ნუკრის, ნინოს, ანდროს, ნატალიას, ლიზას. ყველა სიმღერას რაღაც ისტორია აქვს. Textit განსაზღვრავს მის არსებობას. Ყველაზე ხშირად მორის ფოცხიშვილს და პეტრე გრუზინსკის იხსენებს. მათთან მარტო მუშაობა არ გამოდიოდა, ეს სხვა პროცესი იყო. Რო ჩამოვიდნენ ნამი ამბობს, ჩემთან ეყავითო სახშიო. პეტრე გრუზინსკი, ნამი, მე და რობერტ ვარძემაშვილი სავსადე დავსება. რო დავუკარი იუსგარ. მეუბნება ხო აქა ცოტა აღმოსავლურიო. Მოდიო ნამი იყოს აზერბაიჯანელიო და ბიჭები და მათ შორის კაფეობა მენდეს. Ertus repet, mamis tam vegavit, meuret repetos, mesamet gres. Alce nu repda, mexisera, da, asa cape, cape, da, se sugera. Rusa poți și filma este text, da, uțera, utra, amaze muzica, arda, izereba, magita, zera, rusa, zera, izo, dar om, coțitelis dramatism, cir de boda. Simhreb sarga muarces, magrame simhrea, gulist cu masavitaris. Sul mexica, romer ghicen, albert, muzica, mod com de muzica, moris megam, mega mirzuna. Albert, am rămas singur, dar da, ce de băut, am mers la Hovan, se bat Hovan, de si la Hovan, se gava, se gava, se gava. Zakahal da șișene, huli singur, rebit beuria, armos ton star, strisinat le sa cheneps, ton car, șem, tohorot, ce compozitorit steba, halski singur, armos ton. Zogi singur, nu, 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 n
Mara ucol tăcneba. Ortchi jiski gamoșume. Artă ziarare xodrele bim gărian. Ned că iasim gera. Tu mă dinamă savit popularole. Când n-a când compozitor însleba. Kidev ra aris muzikis garda pekhburti. Shezleba sporti ar giqvardes, magram rotsa Dinamo Dinamos gaigeb, zarghvebshi ragats dagivlis. Tere ma ararartsle mouges 13-mori mashin davzera. Moskovshi iqo tamashega. Melodie davzera, mere Moris daureka, Iveriam chatera, Moris metki davai. Asatu gaushat, ti nam ar khonda mes. O kaiao. A es Dinamo Dinamo mere aris. Mere movida mere. Როგორი იყო ცხოვრება, თავარი ხალხი სიყვარული აქვს და უპირობო. Საინტერესო. Ისე აი ეგეთი გამოცდილება რომ მქონდეს ახლა. მაგრამ ასე რომ მქონდა, მოკეთეს ექნებოდა და. დღეები კიდე წლები გარბიან, გარბიან. დაკვრაზე თავიდან ვარი გითხრა, არ გამოვაო ბოლოს მაინც მიუტრიალ და ინსტრუმენტს და მაინც დაუკრა და გითხრა. დღეები კი არა, წლები მიდიანო. Წარმატებები და კიდევ ბევრი შემოქმედებითი შედეგი, რომელსაც დარწმუნებულა, რომ ბევრი წელი აიტაცებდა კიდე საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც. ახლა ერთი ბიზნეს ამბავი უნდა მოვიკითხოთ. მნიშვნელოვანი ზრდა გაყიდვებში, ყოველთვის გამორჩეული აქტივიზმი, წარმატება ქვეყნის რეგიონის მასშტაბით და დაფასება. ამისთვის Rising Star-ის ჯილდოც მიიღეს. ეს ბოდიშოპია და ერინა ადეშუთან ბოდიშოპ კავკასიის გენერალურ მენეჯერთან ერთად გასული წლის გეგმებს შედეგებს შეაჯამებ და ამ წლის გეგმებზე ვისაუბრებთ გილოცავთ. ამ წარმატებას. Am მომავალი ვარსკვლავ. პირდაპირ ესე. Და Irina, cum ar trebui să cam din are în briefi din raz, tu ești astăzi robam de movi kitchet. Roa scola periu ca ușir de ba, ideea și sacma odor tu, da tan mokler droși, sam cel ce da de bulșe de gheps. Tuli periodi, ca să gebia, ara pe sa origine, o să arui tu, o să ara, o lașa o tahșivi ca uite, ca să mari, să da uite zevdit, da tan ișe de gebi raz da idu. Tu și leba, ești da meu restrom kitchet. Atunci, tidi mă dobă, tu ești stilul și tu ești de vertral. Când am văzut summit listii în șemul de podișopi sa cartoloși, da, orieta sau schramit listii, când vrei să vezi, ca să ne pierdem ori magazia. Da, mere, როგორც ახსენეთ, მოხდა პანდემია და შემდგომი პროცესები, რაც მას მოყვა. Mașin, ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა. Ჩვენ ბოდიშოპი როცა შემოვიდა საქართველოში, მათთან ქონდა ისეთი მოლაპარაკება, რომ თავიდან ხსნიდით ცალკე მდგომ მაღაზიებს და შემდგომ, ასე ვთქვათ, გვინდოდა რომ სააფთიაქო ქსელები მოგვეცვა იმისთვის, რომ რაც მე ადამიანს შეძლებდა და ამ ეს პროდუქტი გაეცრო და გამოეყენებინა. Da, 2020 წლის პირველ კვარტალში ნელ-ნელა, აი პირველ, ესე ვთქვათ, პირველ ექვსთვეში ავითვისეთ GPS-ის სააფთიაქო ქსელი. Როდესაც მოხდა სრული ლოკდაუნი არა მარტო საქართველოში, არამედ ყველგან, საქართველო აღმოჩნდა ერთადერთი ქვეყანა, სადაც ბოდიშოპს აგრძელებდა გარდა e-commerce-ის გაყიდვებს. Ანუ ჩვენ აფთიაქში ისევ ჰქონდა გაყიდვები, ანუ მაღაზიები დაკეტილი ჰქონდა, მაგრამ აფთიაქები მუშაობდა და იყიდებოდა პროდუქცია. მათთვის ეს იყო აღმოჩენა, იმიტომ რომ თავიდან ძალიან სკეპტიკურად უყურებდნენ ამ ბიზნეს მოდელს. Და ამის მერე მათგან მიგრძენეთ სრული მხარდაჭერა და უკვე შარშან, ანუ 2022 წელს ფარმადეპოს ქსელიც ავითვისეთ სრულად. Და ჩვენი მიზანი იყო, რომ ნების საქართველოს ნებისმიერ კუთხეში მომხმარებელს, განსაკუთრებით ქალებს შეძლებოდათ იმ პროდუქციის გამოყენება, რასაც აწარმოებს ბოდიშოპი და არა მხოლოდ პროდუქციის აკარავს. Თუ მისაწვდომობა რა. რა თქმა უნდა და ფარმადეპო ბუნებრივია, მისი საფთიაქო ქსელი ასე ვთქვათ ძალიან გაშლილია, აქ თითქოს ყველა დიდ არა მარტო დიდ ქალაქში, არამედ პატარა ქალაქებშიც აქვთ აფთიაქები და ეს ამ მიზანსაც მივახციეთ. შესაბამისად, გაყიდვები დღეს როგორ ნაწილდება? Რა წილი იყიდება თქვენს ბრენდულ მაღაზიებში და რა წილი არის თქვენი მომხმარებლების სააფთიაქო ქსელებიდან? ჩვენი გაყიდვების დაახლოებით 40-45% არის მოდის მაღაზიებზე. იმ ხუთ მაღაზიაზე, რაც გვაქვს წარმოდგენილი, ანუ ოთხი მაღაზია გვაქვს თბილისში და ერთი ბათუმში. ეს იმიტომ, რომ ძალიან
ძალიან დიდი შრომა დევს მაღაზიაში. ჩვენი კონსულტანტები არიან, სულ ამას ვიძახით, ბრენდის ელჩები არიან, იციან სრულად ფლობენ ინფორმაციას პროდუქციაზე, გამოყენების წესებზე, თვითონ რისგან შედგება ეს პროდუქტები და ვთქვათ, სრულ მომსახურებას უწევენ მომხმარებელს. Და დანარჩენი უკვე ნაწილდება, ასე ვთქვათ, სააფთიაქო ქსელებზე, ფარმადეპო და GPC. ეს სქემა თქვენ ლიცენზიას არამხოლოდ საქართველოში ფლობთ, არამედ სამეზობლოში გავრცელდა და გავრცელდება იქ, სადაც ხართ თქვენი წარმომადგენლობით და რამდენად არის სხვა ბუდიშოპის წარმომადგენლობისთვის საინტერესო კონცეფცია, რამდენად გახდათ პანდემიის მაგალითით და ამითუთის გაყიდვების ასეთი სწრაფი ზრდის ტემპით იდეა ან ახალი სტრატეგიის განსაზღვრის შესაძლებლობა. საქართველომდე ასეთი, ასე ვთქვათ, ბიზნეს მოდელი ჰქონდათ სამხრეთ აფრიკაში. იქაც არის ძალიან დიდი ქსელი სააფთიაქო და იქაც არის ბოდიშოპი როგორც აფთიაქებში, ასევე ბრენდულ მაღაზიებში. საქართველო იყო მეორე ქვეყანა. ხა დაფიქრდა ბოდიშოპი და სამომავლოდ ფიქრობენ სხვა ქვეყნებშიც ასეთი მოდელის ცადოთ. ჩვენაც შეგვეხება, ჩვენ გავხსენით მაღაზიები სომხეთში, ერევანში გვაქვს ორი ცალკე მდგომი მაღაზია, თუმცა ერევანში არის აკაგეს, ასე ვთქვათ, სააფთიაქო ქსელი და იქაც წარმოდგენილი არის ბოდიშოპი, დაახლოებით 10-მდე ფილიალია. Და რა ძალიან აღსანიშნავია, შარშან 2022 წლის ივლისში გავხსენით პირველი მაღაზია ბაქოში, აზერბაიჯანში და შემდგომ დეკემბერში უკვე მეორე მაღაზია. ვთქვათ, ავითვისეთ, შეიძლება ითქვას კავკასია. ესეც ამ სამ წელიწადში ხდება? ამ სამ წელიწადში მოხდა ყველაფერი, დიახ. Da, ეს ყველაფერი იმართება თბილისიდან. Ეს ყველაფერი იმართება თბილისიდან, დიახ. რომლის სათაოფისი ბოდიშოპმა პარად გადაწყვიტა, რომ იყოს ახლა. დიახ. რა ხდებოდა 2019 წლამდე? როგორ იმართებოდა ბრენდი? ეს იყო რა იმით, რამაც გადააწყვეტინა, შემდგომ უკვე ბოდიშოპ შემოსვლა ესე. 2019 წლამდე იყო წელიწად ნახევრენი მოლაპარაკებები. მოლაპარაკებები, ხელშეკრულებები, დეტალების გავლა, როგორც ხდება ხოლმე ასე დროს. თუმცა წელიწად ნახევარი დაჭირდა ამ ყველაფერს. ჩვენ საუბარი დავიწყეთ ჯილდოთი. დიახ. რა ფასდება ამ ჯილდოთი? აქ რამდენიმე კომპონენტი ვახსენე, გაყიდვები, ზრდა, სტრატეგია, ანუ ბევრი რაღაც. თქვენ შემთხვევაში რა იყო ის მთავარი კომპონენტი, რამაც ეს სტატუსი მოგიტანეთ? აი, ჯილდო სახელიც არის ამ ბაზარს დაარქვეს ამომავალი ვარსკვლავი. როდესაც გაიხსნა პირველი მაღაზია ბოდიშოპისთვის, იყო ეს რიგითი, აი ესე ვთქვათ, კავკასიის რეგიონში პატარა ბაზრის ქვეყანაში პატარა მაღაზია. ჩვენ რაღაც მიზნად დავისახეთ, რომ არ გვინდა და დარჩენილიყავით საქართველო, პატარა ქვეყანა, როცა უნდა მხოლოდ ჯორჯია და გვინდა და უფრო მეტი და რაღაცნაირად მათ რუკაზე მოვნიშნულიყავით როგორც მნიშვნელოვანი ბაზარი. არა მარტო გაყიდვებით. Ну, ფაქტია, რომ გაყიდვა წლევანდელმა შედეგებმა შარშანდელთან, ანუ დაახლოებით 30%-იანი ზრდა ჰქონდა მხოლოდ საქართველოს ბაზარზე. ამას დაემატა ახალი ბაზრისათვისება, დაემატა სომხეთში მაღაზიის, ასე ვთქვათ, მეორე მაღაზიის დამატება და ასე ვთქვათ, იქაც სააფთიაქო ქსელში შესვლა და პლუს ჩვენი ეს ასე ვთქვათ აქტივიზმის პროექტები, რაც თან ერთვის. ანუ მათთვის რაღაცნაირად სრული, როგორ გითხრათ, სრული ეს ვთქვათ ჩამოყალიბებული პროექტი გავხდით, არა მარტო გაყიდვით, არამედ მათი იდეოლოგიის კარგი გავრცელებლები გავხდით, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ასე ვთქვათ დანარჩენ ორშიც. ამიტომ ეს ყველაფერი რომ აწონ დაწონეს, გავხდით ტოპ მეცხრე ბაზარი მათ პორტფოლში, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია სოფლის მასშტაბით. დიახ, ოღონდ ეს არის ფრენჩაიზების კუთხით, იგი ყოფ არის გლობალ მარკეტი და არის ფრენჩაიზები. ფრენჩაიზები დაახლოებით არის 50-ზე მეტ ქვეყანაში არიან წარმოდგენილები ამ ბიზნეს მოდელით. და 50-ეულში არის მეცხრე ადგილზე, აი შარშან დავწინავდით ესე და უკვე იცით როგორც ძალიან ყურადღებას გვაქცევენ, ყველა ფორუმი არის, თუ შეკრებები გვეკითხებიან აზრს და როგორც თქვა, წარმატების მოდელი, აი ესე გვახსენებენ, როცა ახალ ასე თქვა ბაზრებზე შედიან და ჩვენთვისაც უნდა თქონდეს ამაყო, იმიტომ რომ რაღაც საერთაშორისო ბრენდი ჩამოვიტანეთ და არა მარტო ციფრებით ვანახეთ, რომ თქვა შეგვიძლია და ახალი ბიზნეს მოდელით, იმიტომ რომ თავიდან გულწრფელად გეტყვით, სკეპტიკურად უყურებდნენ აფთიაქებში შეტანას, რომ მათთვის მნიშვნელოვანი იყო ეს ცალკე მდგომი მაღაზიები, სწორი ბრენდირება და ასე შემდეგ, მაგრამ კონცეპტუალური სივრცეები, რომელიც ზუსტად ესეა. თან გვაქვს ახალი ტიპის მაღაზიები,
magazie, pe cei ori magazie, mă dat când scoală barista, mă cât Polo samit zis gan malo bășidadet, da, podișop, Caucasia,
ofisi, să cumva didi conglomerat este pus, poți shopi zgardă, te bai edgari modeli, să ai misiuni, armate, bise tu rogorgana vitaros, stau și așchali ofisebe. Mîndre mădlo bagada uchatom, obzane bise pusi în adeișus, irina poți shop caucasi, generaluri manageri, da mas armate obi usuro, mîș guntanertat. Didi mădlo ba. Mădlo bate armate. Cazulțele smitorul zgâlten dacă arte simchar de cerut microbusiness capital, ma să cartul să apun do pierdese 500 milioane de lari smutul obis aurtrelani obligații pe gane tabsa. Orite zodz daurișe de capital gane xlebe bitgi brunte pe tram de limit zucci să cumen de la seterșine bici spine sori directori tătia cajena șule icneba, ce anist o mare reclamă șemdec. Cazurile smitorul zgâlten dacă arte simchar de cerut microbusiness capital, ma să cartul să apun do pierdese 500 milioane de lari smutul obis aurtrelani obligații pe gane tabsa. Es microsapine să organizeze smirgan forțele bule pirole emisii aromis. Strulat da parot, orite zuz de otrat, le same de kemper se bohteva. Compania sa creditor rating și scope rating se gan miro, da is pi plus donitaris gan se surule, sa gan nici nu lumea pe pitahorul le șede că pe unde și eu ajam, da am spus că igme bzet suit, sau caubar, se împisi spine sur director tan, tatia geagena șultan, romeli studia și gemul cu irta, tatia dion și dopisa, matlaba și stromhar, tatia dion și dopisa. Bolos vermova stari, tam am pauze, caubar, magram, argi și șansi, iar strom, tot a distanțire bulli, procese bidan, șepa se bagava, că tot pirul, și s-a gasul trez mițurus, am gata să bazăm de vigitho, tanhis moțuloba, procenti, badianoba, ristuis ca cu cansa zvolului, e slopă. Atluba moțuloba, stuis, talin nișnolovan, țeli, rada, se nișnolovan, imoglenti, talas rulet, de gambis, da, s-a trășigam ușuit, laris obligație, virom, zăt, tit, cum s-au rizali mușau, tit, joining gegma, igora, morieta, soțels, gamu goșo obligație, bine, ustat mașini, de s-a scovit pandemia, da, izva, v-am zadeptit, a s-a prospect, eronul banc și s-a zadeptit, anete, s-am tuharat des procesi și eu, obnet, da, orizali gada, idor, avans. Pevri problema și cum ne radcăm am dat, ci și s-a survolit la ris obligație, pis drăulat cam așa, ba, da, e sârtul perioadă, romelit s-o gădat hola organizația și hoci, un zeț a sebe, or opta da, isa. Tumta, galt în tagartis, harda ce ritm, antitahma repit, ci un șef de lit, trutme de milioane la ris obligație, pis cam așa, ba, romlist, vada cicne, ba, orizeli, gana coti, arisac mod concurent un ariani, da, is aris TIBR, gana coti, da, mata buli, o trimteli, o stahuti, procenti, romlist, aris certi, as, gata, vali, gana coti, la ris obligație, bisa twist. Am și dacă ochmara sa creditor rating ismă pe baromel, sustatorie, ta soțul smă vi poet, ta oricul scanul va și șevinar ciunet, biblius sistonit, ta s-ar zirterti, rola se mahali rating, microsapina sau bazri sa twist. Lari, și împasă pe scopi hotuvi. Scopi rating, hot, e hromelit, ahiare buliari, seronul, bankismier, da scoptan vagrzele, ce sunt tani, și am văzut, rat, m-am dat, ce anumit ani, iar am minimum rating, și avin acciunat, m-am o perioadă, ce an vim ușa, mi s-a gaum ce se bate. Tumța, resursi, embisetul s-ar copila în pod obligație, vi zgata se va conecta, iar teșuri să organizeze, vi zgata se schabita, a cât are o sută pirobe, am dat, ți-am spus, tumța, zustrit, schobis, ca să ne bagam, ce de bani, ce am și șașandeli monetă mea pitea în gaum dinare, ra tahis mobilizeba moher, ha, MBC, partnerul pisegan obligație pisegan ușebit, lăsați business, ați Twitter, ați tavistat economica, ați Samțul Harot, Sakartul, Bazari, Arari, Sagmarsi, Chuanigan, Vitare, Bisatuis, Mitumedes, Larsi, Seshebis, Mozituari, Sagmautrului, Amitom, Chuan, Ramdeni, Medzeli, Acti, Urod, Mușau, Cartașor, Sosapinaso, Institut, Eptanda, Matan, Mușau, Baris, Crțelva, Diani, Tanam, Șumlobis, Masutkot, Satrisi, Romulic, Bevs, Hua, Benefitanier, Tat, Guatslovs, Sagmaut, Concurentul Narian, resurs, tumte s-ar suga dolari și. Chuan șarșan m-au vizitat 7 milioane de dolari, s-ar ta șarșe o sapină s-o institută viscan, am de nime, sami milioane lari m-au vizitat, am de nime cartului comerțiului banc viscan, s-a bălut jom și s-o sagmau de acti urițele, m-au zitul s-a vizitat biscutrit, a cheda nu dide sinațele, m-a hmărte ratcmau de chuan e active vis, da, gărțot s-a se scoport pe listas, d-hălu națelit mohta, arțe Bulivalte, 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 bulivalte,
Gargauli perioadă, ce a cartul s-a admitat. Da, am venit tweet gadai do, asa tot cazul stat, tunda ceshebis mireba. Da, ziritada, ce ne ceshebu ca mauvizitet, talisme ore nahevarci, rodesat, ședarebit, abiluri, gahdamati, damuki, da, bulaba, sa cartul s-a admitat. Amitam, miu, hedava timisar, orieta, zosta, ori mai insurtulit, ali, rocion, șeudzelit, da, hot, tot stahut procent, ianis, da. Da, șarșan este mișnolovan, 8 milioane active mi ochtie. Active de gaiser, 25%, tot tlieni portfelii. Da, se scop portfelii gaiser, 25%, tot tlieni active de gaiser, da, ahla, 25%, da, gada, vajarbe, tu goi 8 milioane lars. Wow, super. Am proces, ce garda mi se rotcot bazarit, dar o tahiv, da, tu ce s-a bamisat, nodzebul resurs, ca să amtit, contat, a se ve, capitalist bazaris mimart, Cine s-a umșoabi, da gigmili, ca hotcele buri, anu, aiam mhrib, MBC s-a activat, razia, ca trulidat, cine interesi, s-a dar izda raformit, hart, chartul. Capitalist bazar se mușa, baris ertertertim, mnișnolovani strategia, imisatus rom, vimușaut adgilobri bazar se, da, și odzlot laris, să tocat resursi smozidua, esca, cargo, harceps, ucau și debarat, founder, rating, ismovam, opavepat, uite, în administrație, uli procese, biaris, sakma, turtuli, amitom, sustat, amitom, mivihet, monatile, obat, concursi, da, si hot, alien, gardam, tehnic, un twist, ar Gursmap, cu Eurocavșiris, Hardam Jari, TH programă, Sramen, Eurocavșiris, Tapinan, Sebi, TBR Team, Irulat, Gage, Teorie, Tasot, Staur, Zalsta, Cunu, Auter, Terti, Gamer, Jobuli, Sadec, Movi, Bovet, Tasot, Tanan, Tapinan, Seba, obligația vis cam ușor bisatui. Dar ați ozalien nișnalovan, nici un tuis am grantis opave barad. Stagu hmare barad. Mă unde im harge vis da compensire bașirom, alit stana hlas obligația vis cam ușor bas. Și oni mizani ari sunt ca vagrțel, tam bazar de mușa, pa e piroli tranzacția i rot, un tarik ne barad, mă unde o ganas melda, cel sat activurat VP crept minimum, am is asutat cameore baze, arat imedim oxum. Bartat Zalian s-a interesat de proiectul iar, am alit soriet as hramet zal stait rot, cun biroliu zal smivi hetmana zila oba, am gramul de vahiar, am zarumat de flat, tavidan, da pe uriram fiscaulet, am periot și fiscaulet, rogor ca va getot finansuri angariș pe bebi, am alit maximal uratic nevașe să vă amisi să ierta și să standard eptan, bartat și cun mogi se ne bat zahma, ut magali concurenția, mana zila oben schuili. S-a banco sectorul, s-a scot banca, s-a aromat gândabi, s-a dat o companie, s-a micro, s-a finanțat o organizație, s-a dat o organizație, s-a dat o magal concurenție și s-a dat magal limot, s-a dat o buhenet, s-a dat o tals, s-a dat viral ricșirat, s-a dat gulismops, camjurul obis, s-a dat cioneba, s-a dat fixire basrom organizație, hia, camjurul, s-a dat și ședege bida, s-a dat bamisat muam zardos, angariške bida, s-a orientat, s-a odstaiat, s-a odstaiat. Microblom, armate bice uzelit, da pasta, da orge, mihet, sapati, ochi, tom, tire, da sașualo, business of shores. Și vedem, n-am văzut, da pasta, cel unul care mi-a zis, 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 mi-a zis
ver vitro trompola care te face așteptări, dar pola pasoche cu arsela, se magra, răgază miznet bine, dar sunt vreo organe sau leers. Păgori unde ai gosorieta sus de samit cu ani care cumpli. Pozitiv la David, scot da imediat vii cani etra mesteli, cineva răgază naclebi probleme bit, da tu ertul de șeld zlept, ci un im miznet bine scan horțiele, bas rad gulis mops active bine skide mișnolovan srdaste, ci un sami znema ci un ebeli, ce ba oții osta cuții procenti sparkleb, ci un izomis organizații, tu smi uici ne vrem prin 600 level bag cuaxrom, ca nu uitarte ca cartuelo și da dava pines od meti țire businessi. Amisatvis, rad cum unde s-a ciroic neba, șeseba misi finanțuri resurse bismo zidua, da, da, ahle, bite, ati milioane dolari resurse bismo zidua, igeg meba, orietas, odsta sam cels, razet, rad cum unde ugui activ rod mușaopt, ahle, sa irtașori sa finanțo institut, aptan, da, vitret ugui, tanem șomloba, da, imediarom, čuan ce evident, cmils, rogurt capitalis pasri, sa se ve, sa vedeți, sa cartoloși, sa irtașori sa investiție, bișe mutanis cultrit. Și recopină business media, zic, neva dastori, actori, da, este na opierița lisa, în osat, culida solitusului, pe ambisistat, cu anulus. Adloba. Armata e susură, tati e Gajan Ashwills, urmesim adloba, ambisist finansul director, smogzane bistuista, armata e ambisist guns. Caltent agarti, ertrti, olaze, natolori, sakit, hrișesaheb, adurebul sursace, zers, mimohilus, mihatui, sakatul și sursace, spasebi, mezobel, somhedze, strapati, zirdeba. Ramul din nebia, cu anași, dar azi da puț nebit, am azi, eu voi George Hultan, caltent agarti, zgloriobis, departamentul, sunt prost, nu te-a cam obțelut sau pari, ram de nimicuci, sakmin, lase, tersim, tati e ceapi ce testanitat. Dar golotul, țarin, mali gibrum debit. Ilam și de obicei odată să amintim berulii să acmieni din lista mășobăsul a cărțelept metatia ce a picat zevar. Să cartoloși sursați spasebi mezabil somcătze strapati zirdeba. Amici să cap galden dagarde sursați spasebi smi mochilvași anet cami galde faus monetă amze dagar nobit zersrom. Să plio bazar zeugă mia te tuer at sursați spasebi tviden tuem de clebulop să seve pozite uriarom mim dinaret listi ianuar și gasul listi ianuar tenșe dar obicei să cartoloși inflația picuri. Să amintim tal schramia te procent ident schramta lot chmia te procent am deșem zirda. Miu cheda odamorim მნიშვნელოვანი ფაქტორი საქვეყანაში სურსათის ფასებზე კლების ტენდენცია არ არის იმ ტემპის, რაც მსოფლიო ბაზარზე ან სხვა სასაქონლო ჯგუფებში, მაგალითად საწვავში ფიქსირდება. დეტალებზე საუბარს ევა ბოჭორიშვილთან გალტენ დაგარდის კლების დეპარტამენტის უფროსთან ვაგრძელებთ, რომელიც სტუდიაში გვერდდება. დილო მშვიდობის ევა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში რა იკვლია ამ შემთხვევაში გალტმა და რატომ სომხეთის ბაზართან შედარება? Ანუ როგორც მოგახსენებათ, საკმაოდ აქტუალური თემა არის ინფლაცია საქართველოში და არა მარტო საქართველოში, გლობალურად. Razets, ანუ ბოლო პერიოდში აკადემიურ წრეებში, policy maker-ებში მნიშვნელოვანი მსჯელობა მიმდინარეობს, თუ აი 20, 21, 22 წლის ეს მაღალი ინფლაცია გლობალურად რამ გამოიწვია. Mat șoris anu sahaldeba, ისეთი ფაქტორებიც, ხომარ შესუსტდა კონკურენცია და ხომარ გაიზარდა ცალკეული კომპანიების საბაზრო ძალაუფლება, რამაც გამოიწვია ესეთი ფასების ზრდა. Ამაზე სხვათა შორის იყო ძალიან საინტერესო კვლევა სავალუტო ფონდის მიერ, რომელიც შაშან გამოქვეყნდა ოქტომბერში, რომელთაც ანუ შესწავლილი იქნა განვითარებული ქვეყნის ცხრა ეკონომიკა და ესეთი ფაქტორი არ გამოვლინდა და ის გაზრდილი ინფლაცია, რაც ამ ქვეყნებშია, ძირითადად უკავშირდება გაზრდილ მოთხოვნას და ასე იმას, რომ კომპანიებმა შეამცირეს საინვესტიციო ხარჯები. ხლა ამ კუთხით საქართველოს შემთხვევაც არის საკმაოდ საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვაკვირდებით გლობალური ფასების დინამიკას, ვაკვირდებით ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებს, ლარის კურსის დინამიკას, მაღალ ეკონომიკურ ზრდას, ანუ არის ჩვენთანაც ხო მოთხოვნის ფაქტორი. მაგრამ ამავდროულად საინტერესოა ასევე შევედაროთ სხვა ქვეყანას, სადაც გარკვეული ფაქტორები არის ისე იგივე, რაც საქართველოში. ანუ შეიძლება არსებობდეს ფაქტორები, რაც განსხვავდება და შესაბამისად სხვადასხვა ზემოქმედება აქვს ინფლაციაზე, მაგრამ ფაქტორების ერთობლიობა შეიძლება იყოს საერთო და ერთი მიმართულებით ახდენდეს გავლენას, მაგალითად ინფლაციის დინამიკაზე. ჩვენი აზრით ესეთი ქვეყანა არის სომხეთი, რომელსაც ანუ შარშან
საქართველოს ნაირად ქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, კიდევ უფრო მეტად გაიზარდა 14%-ით სამხრეთის ეკონომიკა, მიგრაციის ჩვენზე დიდი ნაკადი და აგრეთვე რუსეთიდან ფულადი გადმორიცხვის ნომინალში სამხრეთში უფრო მეტი იყო ვიდრე საქართველოში. Თუმცა ახლა უნდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ გამომყურო, შეიძლება იყოს ფაქტორები, რომლებიც იყოს სამხრეთში და არ იყოს საქართველოში. Მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ის, რომ სამხრეთი არის ევრაზიული კავშირის წევრი და შეიძლება პურის ფქვილს ხორბას უფრო იაფად იღებდეს ვიდრე საქართველო. Ხა, საინტერესო არის ერთი ფაქტორი, რომ სურსათზე ფასების ზრდა, როგორც სამხრეთში, ისე საქართველოში, დაიწყო 2021 წლის ივლისიდან და ორივე ქვეყანას სასტარტო ერთი და იგივე ფასების დისტემპი ქონდა დაახლოებით 14%-ის ფარგლებში. Თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ რასაც ვხედავთ, სამხრეთში უფრო ნელი ტემპით გაიზარდა ეს ფასები და საქართველოში უფრო მაღალი იყო სურსათის ფასების დისტემპი, დაახლოებით 20%-ის ფარგლებში იყო, მაგალითად შაშან გაზაფხულზე და შემცირების ტენდენციაც სამხრეთში უფრო არის ამ სურსათის ფასებზე, ვიდრე საქართველოში, როგორც ჩვენს დოკუმენტში არის აღნიშნული, იანვარში საქართველოში სურსათის ინფლაცია იყო 15% და სამხრეთში იყო 9.4%, ანუ შენელების ტენდენციაც, ანუ რაც არის მსოფლიო ბაზარზე, სამხრეთში უფრო იკვეთება. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ჩვენ შევისწავლეთ, თუ რა პროდუქტები ახდენს ყველაზე მეტად გავლენას სურსათის ფასების დინამიკაზე საქართველოში და გამოვყავით 7 პროდუქტი, რომელსაც ყველაზე დიდი წონა აქვს სურსათის ინფლაციაში და მათ შორის საერთო კალათაშიც, რომლის ფასები როგორც ბოლო 6 თვეში, ისე იანვარშიც მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება და ეს საქონელიც გვაქვს ქვემოცემული. ეს არის ხორბალი, პურის ფქვილი, კარაქი, კვერცხი, ეს არის ასევე ქათმის ხორცი, კარტოფილი, ხახვი. Და ანუ საინტერესოა ისიც, რომ მაგათაც ზოგიერთ საქონელზე, რომ შევხედოთ კარტოფილის და ხახვის ფასს, იანვარში კიდე უფრო დაჩქარებულია ფასის დისტემპი, ვიდრე ეს ბოლო 6 თვეში იყო და ამ კუთხით ფიქრობთ, რომ საყურადღებოა. Იდენტური იყო სამხრეთში და საქართველოში შედარებით. Არა, ეს თვითონ თუ განსხვავდება. Არა, პროდუქტები ჩვენ მარტო საქართველოს შემთხვევაში ავიღეთ. Ანუ სამხრეთში ჩვენ შევხედეთ სურსათის ინფლაციის დინამიკას და შესაბამისად შევადარეთ საქართველოს ინფლაციის დინამიკას. А ჩვენთვის აგრეთვე საინტერესოა ის ფაქტორი, რომ მსოფლიო ბაზრის ფასებსაც უყურებთ და ამ კუთხით უყურებთ ფაოს ინდექსს, სადაც მიათესოა, კი, მცირდება თვიდან თვემდე. საქართველოშიც, აი ბოლო პერიოდში, აი ბოლო 10 თვის მანძილზე ერთადერთხელ ჰქონდა თვიდან თვემდე ფასების შემცირება, ეს იყო 2021 წლის ივლისი, როდესაც ფასები სურსათზე 1.4%-ით შემცირდა. შესაბამისად, ანუ ვფიქრობთ, რომ ეს საკითხი საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ეკონომისტები ვაკეთებთ ინფლაციის პროგნოზს, ბევრ ფაქტორს ვითვალისწინებთ, მათ შორის ვითვალისწინებთ მსოფლიო ბაზრებზე ფასების დინამიკას, ლარის კურს, ეკონომიკურ ზრდას, რა იქნება მოთხოვნა და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობთ, რომ ეს საკითხი არის საკმაოდ აქტუალური. რა დასკვნის გამოტანის საშუალებას იძლევა ის ანალიტიკა, რაც ამ შემთხვევაში თქვენ მომზადეთ იმ მოცემულობაზე დაყრდნობით, რაც გვაქვს, ხო, ლარის კურსიც მყარდება, ინფლაციაც მცირდება, ვხედავთ, რომ ფასების ინდექსიც კლებულობს, ვხედავთ, რომ სხვა ჩვენ იდენტური ქვეყანაში, სადაც და დაახლოებით ერთნაირი ძირითადი პარამეტრები იყო იქ შემცირდა, მაშინ ჩვენ თან რა არის მთავარი მიზეზი იმ ყველაფრის, რომ ფასები არ მოყვება? ეს გაზრდილი მოგების მარჟა ამ შემთხვევაში, რაც კომპანიების მხრიდან შეიძლება იდგას, ასე შეიძლება ეს საკითხი იყოს, ანუ ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური განხილვა ამ თემის, ანუ გვესმის, რომ საკმაოდ ფაქიზი თემაა, თუმცა ისმება კითხვები და ეს კითხვები ახლა როგორც აღვნიშნეთ, არამარტო საქართველოში, არამედ დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებშიც ისმება და ამ კითხვებზე ტაბუ არ უნდა იყოს დადებული, ანუ უნდა იყოს ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენთვისაც ეკონომისტებისაც პროგნოზების გაკეთებისთვისაც მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რა ფაქტორები ახდენს ინფლაციაზე გავლენას. ახლა ბოლოს რასაც უყურებთ ჩვენ, ანუ საუბარია ევროკავშირის დირექტივაზე, რომელიც უბრალოდ არეგულირებს, ანუ სურსათის ბაზარზე, რომ რომელიმე კომპანიამ, რომელიმე მოთამაშემ, ანუ ბოროტად არ გამოიყო, ანუ საბაზრო ძალაუფლება, იყოს სამართლიანი თამაშის წესები და აი ეს თვითონ ეს დირექტივაც, ანუ ძირითადად აქცენტს აკეთებს რიტეილერებზე, რომ ანუ როგორც სოფლის მეურნეობის პროდუქციის მწარმოებლებს, დისტრიბუტორებს ჰქონდეთ სამართლიანი თამაშის წესები და ახლა ჩვენი მოლოდინია, რომ ეს საუკეთესო პრაქტიკა, რაც არის სოფლიოში და საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, რაც არის
ხარისხის ქვეყანაში, ამაზე იქნება შეთანხმება, ანუ როგორც policy maker-ების, ასევე ბიზნეს წრეებში და ამიტომ ველოდებით ამ კონტექსტში. ეს მთავარი ფაქტორი, რასაც ამახვილებენ ხოლმე ყურადღებას, როცა ფასების დაზე საუბრობენ, არის გაძვირებული მუშახელი კომუნალურები საქართველოს შემთხვევაში, რაც ძალიან გაძვირდა და ის ფაქტორები მოყვება. ყველანაირი და ასე შემდეგ, რომელიც თქვათ აღარ აძლევს საშუალებას, რომ იმაზე დაბლა წამოვიდნენ, ვიდრე დღესდღეობით არის. ყოველთვის როცა კითხავს საუბრობთ, თქვათ გაიაბდა ლარი გამყარდა სოფლიო ბაზარზე, გაიაბდა რაღაც კონკრეტული პროდუქტი, პასუხი არის, რომ თქვათ ჩვენთან საწვავი უფრო ძვირია, ლოგისტიკური ხარჯი უფრო ძვირია და დასაქმებულებისთვის ხალხასები გაიზარდა და ასე შემდეგ. ეს არის ხოლმე დღესდღეობით. აი ამ ფაქტორების ერთობლიობა ბის გათვალისწინებით რამდენად შეიძლებოდა, რომ უფრო თქვათ არ ვიცი ფასები დაბლა მოდიოდეს, თუ შეგვისწავლიათ ამ მიმართულებით. ამ მიმართულებით ან ჩვენ ეხა ვაკვირდებით რა დიალოგიც მიდის ბიზნესსა და policy maker-ებს შორის და ვფიქრობთ, რომ ეს ყველა კითხვა არის ძალიან ლეგიტიმური, ან მათ შორის რა იწვევს ხო ფასების დასაც გაზრდილი ხარჯები იქნება, გაზრდილი ხელფასები თუ ასე შემდეგ, მაგრამ მეორე საკითხიც არის ხო, თუ არ შემცირდა, თუ არ შენელდა ფასების დონე, შესაბამისად კიდევ და კიდევ უფრო მეტ ხელფას მოითხოვს დასაქმებული, ან რაზეც ხშირად საუბრობს ბიზნესი, მუშახელის დეფიციტზე მეტი ადამიანი დატოვებს ქვეყანას. ანუ ძალიან კომპლექსური საკითხია და სჭირდება ძალიან სკრუპულოზური შესწავლა და ანუ ნამდვილად ფაბულის გადაწყვეტები როგორი ამ შემთხვევაში გალტის შეფასება რაც რა შეიძლება საქართველოს შემთხვევაში კონკურენციის აგენტოს მუშაობა უნდა გარდა ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა რაზე შეთანხმდებიან და რა კანონი ანუ რომ იქნება თუ არა მიმართული იქითკენ რომ ეს უხეში ჩარევა კი არ იყოს ბიზნესზე და თუ ხელფასები ზრდა ასახეზე გაზრდილი ხარჯებია და რაღაც მოხდეს უხეში რაღაც გადაწყვეტილებებით მოგების მარჟების დარეგულირება უნდა იყოს აუცილებლად ხელდებულებაში მიღებული გაზრდილი ხარჯები მაგრამ ამავდროულად უნდა შეიქმნას ისეთი პირობები ბაზარზე რომ რომელიმე მხარეს არ კონდეს საბაზრო ძალაუფლება რომელსაც უხეშად გამოიყენებს კონკურენტების შესაძღუდად. რაიმე თუ გაქვთ გლობალურ და ლოკალურ დონეზე არსებული პროცესები, რამდენად გაიაფები საშუალებას იძლეოდა სურსაც რაიმე ასეთი მონაცემები რა გვაქვს დღეს და რა ტიპის გაიაფება შეგვეძლო ამ არსებული სურათის გათვალისწინებით ასეთი ტიპის. ჩვენ ამ შემთხვევაში ხარ როდესაც ინფლაციის პროგნოზს ვაკეთებთ, ძირთად ვაკეთებთ ერთიან ინფლაციაზე. ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ 2022 წელს უფრო თავდაპირველად მოლოდინი ქონდა რომ უფრო სწრაფად შემცირდებოდა ფასები, რადგან უყურებით ასევე ლარის კურსის დინამიკას, მსოფლიო ბაზარზე ფასების დინამიკას, ტენდენცია, ანუ რაც ქონდა ჩვენ ველოდებოდით, რომ წლის ბოლოს ფასების ზრდის ტემპი უნდა შენელებულიყო, რა თქმა უნდა, ამ ტენდენცია ჩვენი პროგნოზების შესაბამისად მოხდა, თუმცა ესე იგი არის საქართველოს გარკვეული ფაქტორები, რასაც ანუ ასევე ბიზნესიც აღნიშნავს, რომ არის დამატებით გაზრდილი ხარჯები, ეს ხელფასები იქნება თუ სხვა, რომელმაც ისეთი სწრაფი ტემპით არ მოახდინა საქართველოს ფასების შენელება, როგორც მაგათაც ჩვენ პროგნოზებში ქონდა ჩადებული. მადლობა ევა, საინტერესო მიმოხილვისთვის. ევა ბაჭორიშვილი, გალტან ტაგარდეს კვლევების დეპარტამენტის უფროსი პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს. ვაგრძელებთ გამოშვებას ელექტრონული კომერციის რეფორმის ფარგლებში საჯარო და კერძო სექტორს შორის დიალოგი გაიმართა. შეხვედრის მიზანი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ელექტრონული კომერციის შესახებ საქართველოს კანონის პროექტის ძირითადი დებულებების განხილვა იყო. კანონპროექტის მიღებას ქვეყანას ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება ავალდებულებს. ეს იქნება კანონი, რომელიც ელექტრონულ კომერციასთან დაკავშირებულ საქმიანობას დარეგულირებს და ასევე განსაზღვრავს მომსახურების განწევი პირების პასუხისმგებლობას. კანონპროექტით დარეგულირდება ელექტრონული კომერციის პროცესში მომსახურების მომწოდებლის მხრიდან ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება, მომსახურების მიმღებთა უფლებების დაცვა და აგრეთვე განისაზღვრება შუალედური მომსახურების მიმწოდებლების უფლება მოვალეობებიც. მთავრობამ ელექტრონული კომერციის შესახებ კანონპროექტი ორი წლის დაგვიანებით გასული წლის მიწურულს დაამტკიცა, პარლამენტი კი მის მიღებას გაზაფხულზე გეგმავს. რა საკითხები რჩება გაურკვეველი და როგორია არსებულ რედაქციაზე ბიზნესის პოზიცია? დეტალებზე საუბარს რილო შოპჯის დამფუძნებელთან დავით გავაშელთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც სტუდიაში გვერდდება. დილო მშვიდობისა ბატონო დავით, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში გუშინდელ შეხვედრაზე მინდა რომ ვკითხოთ, დიალოგის ფორმატში გაიმართა USAID-ის მხარდაჭერით და იყო ბიზნესიც მთავრობის წარმომადგენლებით, რა საკითხები იქნა განხილული გუშინდელ შეხვედრაზე? კი ბატონო, გიპასუხებთ. ანუ იქამდე მინდა რომ აყურებელმა უბრალოდ იცოდეს რა კომპეტენციით საუბრობ, ანუ მე ვარ რილო მოლის დამფუძნებელი, რომელიც არის საქართველოს ყველაზე ძველ გაზდა კომპანია, ასე რომ ვთქვათ, 6000 მეწარმეზე მეტი ყავს, ასევე 2000 მეწარმეზე მეტი იმპორტიორია. აქედან ძალიან დიდი წილი e-commerce-ში არის ჩართული, პირდაპირად და ასევე სხვა საშუალებებითაც. ასევე ვარ კომპანიას Tech-ის თანადამფუძნებელი, რომელიც პირველი ქართული ბრაუზერია, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე იმკვიდრებს თავს და რა თქმა უნდა, თქვენაც აღნიშნეთ, LittleShop G-ის თანადამფუძნებელი და
directori. Ჩვენ ვართ ანუ B2B მარკეტზე ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და ასევე საცალოზე დიდი წილი გვიჭირავს. გუშინდელ შეხვედრას რაც შეეხება, გუშინდელ შეხვედრაზე განვიხილეთ ასე რომ ვთქვათ მთლიანობაში ამ კანონ პროექტის მიმდინარეობის შესახებ. ჩართული იყო როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორის ნაწილში. გულახდილად რომ ვთქვათ დიდი წილი არ იყო წარმოდგენილი, წარმოდგენილი დიდი ძირითადად იყო ასოციაციების ფორმატში, თუმცა განხილვა მოხდა, პრეზენტაცია ჩატარდა და ძალიან მოხარულები ვართ რომ კანონს ასე როგორც ბოლომდე მივიყვანეთ და როგორც თქვენ აღნიშნეთ 2020 წლის უნდა მიღებულიყო ეს კანონი და საკმაოდ გაიწელა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს კანონი იმისთვის რომ ნდობა გაიზარდოს და სტანდარტები ამაღლდეს e-commerce-ის მიმართულებით. აი რა თუ რჩება პირველ რიგში მე გაურკვეველი თვითონ კანონ პროექტთან დაკავშირებით ან გაქვს თუ არა რაიმე კითხვები ან რაღაც დეტალების დასაზუსტებელი პირველ რიგში ამ მიმართულებით და მე უკვე გადავიდეთ რა შეცვლით შეცვლის ბაზარზე რა საალოტებით კანონს გაურკვეველი ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რაღაცა ანუ სფერო დიდია ანუ ძალიან დიდი არეალია იმისთვის რომ გაფართოვდეს კანონ დეველოპა და ბევრი რამე მოიცვას ამ ეტაპისთვის საკმარისია იმისთვის რომ ყველა კომპანია ასე რომ ვთქვათ იცოდეს ყველა კომპანია e-commerce-ის მიმართულებით რა ფორმატში უნდა იმუშაოს მომხმარებლებმაც იცოდნენ რა ვალდებულებები აქვთ ჩვენ არ კომპანიებს დასაწყისისთვის სავსებით საკმარისია იმისთვის რომ დავიწყოთ ამ ფორმატში მუშაობა სახელმწიფოსთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად თუმცა მოლოდინი მაქვს რომ ეს კანონმდებლობა გაფართოვდება და ასევე სხვა კანონმდებლობები როგორც აქ მომხმარებელთა უფლებების დაცვა პერსონალური ინფორმაციის დაცვა და ასევე ფოსტის კანონი რომელიც არ არსებობს დღესდღეობით საქართველოში რომელიც დაკავშირებულია e-commerce-თან ხო მომხმარებელთა უფლებების დაცვა პრინციპში რაღაცნაირად თანხვედრაში ამ კანონში რა თქმა უნდა პირდაპირ თანხვედრაშია, ასევე delivery service-ების ან მიტანის service-ების ფოსტის კანონი რომელიც არ არსებობს, ეს თანხვედრაშია და ძალიან კარგი იქნება თუ ამ გაფართოვებულ ფორმატში მომავალში გაგრძელდება ამ ფორმატში მუშაობა და ყველა კანონი ასე რომ ვთქვათ ერთმანეთთან გადაიკვეთება. რა ტიპის ვალდებულებებს აჩენს კანონი ერთის მხრივ ბიზნესისთვის, მეორეს მხრივ მომხმარებლებისთვის და რამდენად სრულყოფილია ეს ყველაფერი იმისთვის რომ გაიზარდოს რასაც ქვენაბოთ ნდობა e-commerce-ისადმი და ასევე ვაჭრობის წილის რომელიც საკმაოდ დაბალია საქართველოში. ამ პირველ ეტაპზე ან ჩვენთვის ანუ განიმარტა ვალდებულებები ანუ e-commerce-ის წარმოადგენლების მიმართ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა წარმოვადგინოთ გამჭვირვალე ინფორმაცია კომპანიის შესახებ. ანუ ვინ ვართ, რა კომპანია ყიდის პროდუქციას, მისი საკონტაქტო ინფორმაცია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნდა ჩვენ ვალდებულება ჩვენ ისედაც ვასრულებთ და ბევრი კომპანიები ასრულებდნენ, თუმცა კანონის ფარგლებში ძალიან კარგია, რომ სხვა კომპანიებსაც მოუწევთ პროდუქციის შესახებ ინფორმაცია, ფასის შესახებ ინფორმაცია, მიწოდების შესახებ ინფორმაცია, რომ გამჭვირვალე იყოს მომხმარებლებისთვის და ასევე მიწოდების და ასე რომ ვთქვათ გადაცვლის უკან დაბრუნების და ანუ პრობლემატური ნაწილი რაც არის, ეს ყველაფერი რომ ვალდებულებით ფორმატში გადადის უკვე კომპანიებით და კანონი არეგულირებს. როგორია 1 ნოემბრიდან არსებული სიტუაცია, როცა მომხმარებელთა უფლებების შესახებ კანონი შევიდა, ანუ რამდენად გაიზარდა დაბრუნების მაჩვენებლები და აი ეს ტიპის რთულობა და რა ხარვეზები იკვეთება, რაც თქვა საჭიროებს დახვეწას და გადაწყობას. კი ბატონო, თვითონ მომხმარებელთა შესახებ კანონი როცა შევიდა, ანუ ჩვენ შემთხვევაში ასე რომ ვთქვა არ გამოიკვეთა, იმიტომ რომ ჩვენ 100% მოთხოვნებს ვაკმაყოფილებდით მაშინაც და ეხაც. თუმცა ამ კანონის ფარგლებში, ანუ ყველა კომპანიას ეხა ვალდებულება ეკისრება და მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია თუ უკმაყოფილო იქნება სერვისით, არ დაიბრუნებს უკან კომპანია რაღაც პროდუქციას, ბრაკი პროდუქცია მიუვიდა ან რაღაცა უბრალოდ არ არის კმაყოფილი, მას შეუძლია რომ კონკურენციის აგენტოს მიმართოს და აღასრულოს უკვე ამ კანონის ან e-commerce-ის კანონის ფარგლებში უკვე კონკურენციის აგენტოს აქვს უკვე აღსრულების მექანიზმი, ანუ აქვს ჯარიმის ასე რომ ვთქვათ ხელსაწყო იმისთვის, რომ ჩვენ არ კომპანიებს დაავალდებულოს უკვე და თუ ჩვენ არ შევასრულებთ რაღაცას, უკვე ჯარიმები დაგვაკისროს, შესაბამისად მომხმარებლები უფრო დაცულები არიან. იმ პერიოდიდან მოყოლებული რამდენიმე შემთხვევა იყო, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ შემთხვევაშიც, მიუხედავად იმისა, რომ ყველა 100% ვაკმაყოფილებდით, თუმცა ასე რომ ვთქვათ, ჩვენ პირადად არ გვიგურძნია, ასე რომ ვთქვათ, ესეთი ფორმატი და მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ სხვა კომპანიებისთვის ეს კონკურენცია როგორია ამ ბაზარზე, რამდენად იზრდება და ეს კანონის მიღება რამდენად ხელს შეუწყობს კიდევ ზრდას. კონკურენცია საკმაოდ დიდია, ანუ ძალიან ბევრი კომპანია. ეხლა ჩვენ 2018 წლიდან მუშაობთ უკვე, მას შემდეგ ბევრი კომპანია შემოვიდა, მსხვილებიც მათ შორის. კონკურენცია საკმაოდ დიდია, იზრდება კონკურენცია, ასევე როგორც აღნიშნე ილომულში, ბევრი წვრილი მეწარმე არის, ასე რომ ვთქვათ, ვინც ამ სფეროში შედის, სხვა ასე რომ ვთქვათ, პლატფორმების საშუალებითაც და თვითონაც თავიანთ პლატფორმებს აკეთებენ. კონკურენცია იზრდება, რაც ძალიან კარგია და ეს კანონი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ეს კონკურენცია დაბალანსებული იყოს, დაცული იყოს მომხმარებლის უფლებები და უფრო და უფრო წინ წავიდეს. აი COVID-ის დროს ძალიან გაზრდილი იყო ელექტრონული ვაჭრობა, თუმცა მე გარკვეულწილად მაინც შენელდა. ეხა როგორია სურათი საერთო გაყიდვა
Kibele, COVID-ის მე რა თქმა უნდა ძალიან გაიზარდა, მითუმეტეს მაშინ ჩაკეტილი იყო ყველაფერი, ყველა ონლაინ ყიდულობდა ყველაფერს. თუმცა სტატისტიკას რო შევხედოთ, ანუ ევროპაში ეს არის დაახლოებით 12%-ია წილი საერთო გაყიდვების, ანუ საცალო გაყიდვების, საქართველოს შემთხვევაში 1%. თუმცა ეს ზარდია ძალიან და იმეც ვიტოვებთ, რომ ამ და COVID-ის დროს კიდე უფრო მეტად გამოჩნდა ის ხარვეზებდა პრობლემები, რაც ელექტრონულ ვაჭრობაში იყო, სართული შემთხვევა. ძალიან რთული შემთხვევა იყო. Რა თქმა უნდა, მოგვიწია ადაპტაცია, თან ქონდა სხვა რეგულაციები, რომელიც COVID-ის ფორმატში უნდა ორგებოდით, ასევე რა თქმა უნდა დატვირთვა გაიზარდა, რომლისთვისაც ბევრი ბზათ არისო. Თუმცა ეს განელდა, ასე რომ ვთქვათ, ეხა გადაიარა, დაბალანსდა, თუმცა შეინარჩუნებულია ის ზრდა, რომელიც ამ COVID-ის პერიოდში მოხდა. მოლოდინები რა გაქვთ უახლოეს, არ ვიცი, 2 წლიან, 5 წლიან ჭრილში რამდენი შეიძლება, რომ გაიზარდოს ელექტრონული ვაჭრობის წილი და კონკურენციის და ფასების კუთხითაც რა შეიძლება შეიცვალოს ამ კანონის ამოქმედების შემდეგ, ხო არ შეიძლება ვთქვათ ბიზნეს გაიზარდოს ხარჯი და ეს ყველაფერი ფასებზეც იქნას ასახული. ხო, ანუ კონკურენცია აუცილებლად გაიზრდება, კიდევ ბევრი და ბევრი შემოლა, რაც ძალიან კარგია, ანუ ჩვენთვისაც რომ ჩვენ მზად ვიქნებით, ასე რომ ვთქვათ, და უფრო და უფრო გავაუმჯობესებთ სერვისს და მომხმარებელი ისარგებლებს ამის პირველ რიგში. საბოლოო ჯამში ფიქრობ, რომ ბევრი ნაწილი მოდის იმაზე, რომ ჩვენ ყველა მაყურებელი თქვენც ალბათ მეც ხშირად უკვეთავთ რაღაცებს ქვეყნის გარედან. ანუ რეალურად ეს ფული გარეთ გადინება ხდება და იქიდან გამომდინარე პროდუქციის ნაირსახეობა იმდენი კარგი არ არის, თქვა, შეიძლება ხარისხიც რაღაც ფორმით არ არის ისეთ როგორც თქვა Amazon-ზეა. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენი პატრიოტული, ასე რომ ვთქვათ, შემართება უნდა იყოს იმისკენ მიმართული, ეს ფული დარჩეს ქვეყნის შიგნით, ასე რომ ეკონომიკას შეუწყოს ხელი და დარწმუნებული ვარ ამ კანონის და კიდე სხვა ახალი კანონების ფარგლებში დობა გაიზრდება და მოხმარებაც გაიზრდება შემდეგი 5 და 10 წლის განმავლობაში. კადრების დამატებაც მოგიწევთ გარკვეულწილად, ალბათ, რაც ალბათ გაზრდის ხარჯებს კომპანიის და სხვა ფასებს ერატების კალენდრი. რა თქმა უნდა, ანუ დასთან ერთად დასაქმების ნაწილში ქვეყნისთვის ძალიან სასარგებლოა ეს, იმიტომ რომ ბევრი მიმართ თულება აქ e-commerce, delivery სერვისების ნაწილია, რომელიც აუცილებლად ბევრ თანამშრომელს მოითხოვს, ასევე საოპერაციო ნაწილშიც, სასაწყობო ნაწილშიც და ბევრი სხვა რაღაცა იურისპრუდენციის ნაწილშიც, რო კანონმდებლობასთან იყოს ყველაფერი სწორად. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ზრდა გვა ყოველწლიურად გვაგზდა და იმეც ვიტოვებთ, რომ ასე რომ კიდევ და უფრო გაიზრდება თანამშრომლობის წილი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ტიპის კომპანიებში. ფასრაც შეეხება და ვთქვათ, ეს იმოქმედებს თუ არა, ეს უფრო დამოკიდებულია იმაზე, როგორი ფორმის კანონმდებლობა გვექნება. მაგალითად ფოსტის კანონი, რომელიც აღნიშნე, რომელიც არ არსებობს, რომელსაც მიიღებენ ბევრი რაღაცები, რა მაგალითად იქ ზედნადებების ნაწილში, დღგ-ის ნაწილში, რომელიც პირდაპირ იკვეთება ფასზე. ანუ თუ კანონმდებლობა არ იქნება მოქნილი და ბიუროკრატიული ნაწილი არ იქნება მოხსნილი, ასე რომ ვთქვათ, რომ თავისუფლება კონდეს უფრო მეტი ჩვენი ტიპის ორგანიზაციებს და delivery სერვისებს, ეს საბოლოო ჯამში მოახდენს გავლენას ფასზე და მომხმარებელზე შესაბამისად. თუმცა ამის ფორმატში არ უნდა დაირღვეს, ასე რომ ვთქვათ, ის მომხმარებლების უფლებები, ვალდებულებები, რომლებიც ჩვენ გვეკისრება და ჯამში უნდა გამოდეს. მომხმარებელსაც სწორედ უნდა ესმოდეს, ალბათ რა შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ მიმართოს იგივე კონკურენციის აგენტოს, რა არის მთავარი პრობლემა და რა შეზღუდვებს უწესებს ამ შემთხვევაში კანონს. ბოლოს გითხავთ, თვიურად არ ვიცი, რამდენი ადამიანს ემსახურებით, რამდენი შეკვეთა ხორციელდება თქვენ შემთხვევაში, ეს რიცხვები თვიდან თვემდე და წლიდან წლამდე რამდენად ზარდია, თუ შევადარებთ არ ვიცი პანდემიამდე პერიოდს 2019 წელს და შევადარებთ დღეს, აი რა არის დაახლოებით თვიური მაჩვენებელი. პანდემიის პერიოდში ძალიან, ანუ ესეთ უცაბედის დაფონდა, ანუ ძალიან სწრაფად გაიზარდა ეს მოხმარება და დაახლოებით 1 წლის განმავლობაში ეს დაიყო. თუმცა ყოველწლიურად დაახლოებით 20-25% იზრდება წილი, მომხმარებლების წილიც და შეკვეთების წილიც შესაბამისად. გააჩნია ანუ პლატფორმას, ჩვენ შემთხვევაში ანუ ძირითადად B2B მარკეტზე ვართ ორიენტირებული, თუმცა საცალოდაც მონაწილეობთ. მინიმუმ 150.000, 200.000 მომხმარებელი ყავს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ჩვენ პლატფორმაზე მომწონს საცალოს მიმართულებით და B2B-ს მიმართულებით, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლებია ბევრად წილი, იმიტომ რომ ბიზნესების რაოდენობა უფრო ნაკლებია, ვიდრე. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ, დაველოდოთ რეალურად კანონად ქცევას, რომელიც სავარაუდოა, რომ გაზაფხულის საგაზაფხულო სესიაზე უნდა მოხდეს. დავით გავაშევი, ლილო შეფჭის დამფუძნებელი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. რეკლამის დრო ახლა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ რუსეთის მოქალაქეთა მონაწილეობაზე თბილისის უძრავქონებაზე ვისაუბრებთ, რომელიც გასულ წელს გაუთხმაგდა ამის შესახებ საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ უძრავიქონების ბაზრის შესახებ გამოქვეყნებულ მიმოხილვაშია ნათქვამი. როგორი არის რეზიდენტების წილი საერთო გაყიდვებში და რა პროგნოზების გაკეთება შეგვიძლია მიმდინარე წლისთვის? რეკლამის შემდეგ თემაზე გალტენ ტაგარდის უფროს ანალიტიკოსთან კახა სამყურაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. We'll be right back.
Riatesat სკანდალობაში საქართველოში რუსეთის ფედერაციის 10000-ობით მიგრანტი ჩამოვიდა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მიმოხილვიდან ირკვევა, რომ რუსეთის მოქალაქეთა მონაწილეობა თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე გასულ წელს გაოთხმაგდა, თუკი 2022 წლის იანვარში რუსეთის მოქალაქეებზე თბილისში დადებული ნასყიდობების 0.9% მოდიოდა 2022 წლის ნოემბერში ამაჩვენებელმა უკვე 4.9% მიაღწია. გაცილებით უფრო დიდი წილი აქვს რუსეთის მოქალაქეებს ბათუმის უძრავი ქონების ბაზარზე 2022 წლის იანვარში ტრანზაქციებში მათი წილი 5% იყო, მაშინ როდესაც ნოემბერში ეს მაჩვენებელი 17.6%-ამდე გაიზარდა. ეროვნულმა ბანკმა რუსეთის მოქალაქეთა შორის ქართული წარმოშობის პირების რაოდენობაც შეისწავლა. ანგარიშის მიხედვით 7 და ძეზე დაბოლოებული გვარების წილი რუსეთის მოქალაქეთა მიერ განხორციელებული ბინების ნასყიდობაში თბილისში 13.4%, ბათუმში კი 5.2%-ია. საქართველოში უცხოელების მიერ შეძენილი უძრავი ქონების 86.32% რუსებზე მოდის. ამის შესახებ თვის დასაწყისში ლენტარუ ბიდი გრუპის ექსპერტებზე დაყრდნობით წერდა. ექსპერტების შეფასებით გასულ წელს საქართველოში უძრავი ქონების შეძენასთან დაკავშირებით რუსეთის მოთხოვნის წილი დაახლოებით 87% იყო და 2021 წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 0.16%-იან ზრდას აჩვენებდა. საქართველოში სახლის ყველაზე აქტიური მყიდველების სიაში მეორე ადგილს იკავებენ კლიენტები ესეთეს ქვეყნებიდან 6.75%-ით და ამასთან მათგან მოთხოვნის საერთო რაოდენობაც გაორმაგდა წლის განმავლობაში დაახლოებით 177%-ით. განახლებულ მასალაში, რომელიც უკვე 21 თებერვლით თარიღდება, ნათქვამია, რომ 2023 წლის იანვარში რუსების მხრიდან მოთხოვნა უძრავი ქონების შეძენაზე საქართველოში 2022 წლის დეკემბერთან შედარებით თითქმის 22%-ით იყო გაზრდილი. ბიდი გრუპის ექსპერტების აზრით, მიმდინარე წლის პირველ თვეში საქართველოში საცხოვრებელი ფართის შეძენაზე მოთხოვნა 2022 წლის იანვართან შედარებით 47%-ით არის მომატებული. 2021 წლის იანვართან შედარებით კი პოზიტიურმა დინამიკამ 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში 192%-ს მიაღწია. რამოლოდინებია წელს საქართველოში უძრავი ქონების ბაზარზე? ამაზე საუბარს გალტენ ტაგარტის უფროს ანალიტიკოსთან, კახა სამყურაშვილთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც ჩვენი შემდეგი სტუმარია. დილომშვიდობისა, კახა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველი რიგში რუსეთის მოქალაქეების წილი ვნახეთ, რომ 4-ჯერ არის გაზრდილი. გორია ბაზარზე უძრავი ქონების მიმართულებით სურათი არ არეზიდენტების წილს თუ გავითვალისწინებთ. კი ბატონო, დავიწყოთ შორიდან, მოდი როგორც ყოველთვის რო ეს სრული სურათი დავინახოთ. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ ანუ ჩემთვის მაგალითად ეს რიცხვები არც ისე მაღალი ჩანდა, რამდენადაც შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია შევხედოთ რა იყო ადრე, ანუ ძველ მონაცემებთან შედარებით არის თუ არა დრამატული ცვლილება ამ კუთხით, იმიტომ რომ მაგალითად, მოდი განვიხილოთ თბილისი და ბათუმი ცალ-ცალკე, იმიტომ რომ აქ ცოტა განსხვავებული სურათი. ანუ თბილისში 2022 წლის განმავლობაში რუსი მიგრანტების წილი ყიდვებში იყო მზარდი, გაიზარდა სადღაც 1%-დან დაახლოებით 60%-ამდე წლის განმავლობაში და ეს საშუალო წლიურად 3% იყო რუსეთის მოქალაქეების წილი თბილისის ტრანზაქციებში, რაც აი პირობითად თუ შევადარებთ მაგალითად 2019 წლის მაჩვენებელს, როცა პანდემია არ იყო და რაღაც არცომი იყო და ჩვეულებრივი მოცემულობები იყო, მაშინაც აი დაახლოებით მეტწილად ესეთი წილი იყო. ანუ თბილისში, ანუ უცხოელების წილი გაყიდვებში ეს უხეშად დაახლოებით 10-15%-ის ფარგლებში მერყეობდა ყოველთვის და ანუ ეხლა 2022 წლის მონაცემებითაც დაახლოებით ეგრე არის, ანუ 85-90% მოდის საქართველოს მოქალაქეებზე, დანარჩენი უცხოეთის მოქალაქეებზე. ანუ აქ ერთი გარემოება აღსანიშნია, რომ ანუ ეს მზარდია ეს წილი თვიდან თვემდე, თუმცა ანუ ჯერჯერობით რაღაც ისეთ დრამატულ ცვლილებას მაინც ვერ ვხედავთ, ანუ დრამატულში გულისხმობ იმას, რომ ვთქვათ, რომ აი პირობითად მათი ტრანზაქციები უკვე მნიშვნელოვან და სოლიდურ გავლენას ახდენენ, ასე რომ ვთქვათ, ბაზარზე და ასე შემდეგ. საფრთხის შემცველად შეიძლება იყოს. ხო, ჯერჯერობით, ნუ საფრთხის შემცველი ქირებიც შეიძლება იყოს ამ კუთხით, ანუ ამ კუთხით ეს კიდე სხვა საკითხია ჩემი აზრით, ზოგადად მათი პირობითაც ასეთი მონაწილეობა ჩვენ ეკონომიკაში, თუმცა ნუ ამ შემთხვევაში უძრავ ქონებაზე რო ვისაუბროთ, გაყიდვების ნაწილში ჯერჯერობით მაინც მცირეა, იმიტომ რომ აი თუ შევხედოთ მაგალითად პირველად ბაზარს, როდესაც დეველოპერები ყიდიან, დეველოპერებს გამოაქვს პროდუქტი ბაზარზე, ამ შემთხვევაში განსაკუთრებით პატარაა მათი წილი, იმიტომ რომ ანუ ჯერჯერობით ვერ ხედავთ იმის ინტერესს, რომ ანუ რაღაც იყიდო შეიძინონ პროდუქტი, რომელიც მზად იქნება, ასე რომ ვთქვათ, 2024 წელს, 25 წელს და ასე შემდეგ. ძირითადად მაინც მეორედ ბაზარზე უფრო გარემონტებული ბინების
შემთხვევაში ხედავთ ესე. Რა შეიძლება ბათუმსაც ამასაც რო შევეხოთ, ანუ ბათუმში ბევრად მაღალია ეს წილი, დაახლოებით 10-15% ჯამურ გაყიდვებში, თუმცა ანუ აქაც დაახლოებით იგივე განმარტება შეიძლება მოვიყვანოთ, ანუ თუ შევხედავთ 2019 წელს დაახლოებით მსგავსია წილი ბათუმში, ანუ ზოგადად ბათუმის შემთხვევაში 40-50% გაყიდვების მოდის უცხოელებზე და ანუ მათ შორის ერთ-ერთი მსხვილი ბაზარია სწორედ რუსეთი, ანუ ამ წელს თუ შევხედავთ, ანუ ვინ ყიდულობს ბათუმში გარდა რუსებისა, ანუ წინა წლებიდან გამომდინარე მათ შორის, ეს არის პოსტსოციალისტური ქვეყნებიდან ბევრი მიმართულებით, ასევე მნიშვნელოვანია პოლონეთი მაგალითად, რომელიც საიდანაც ერთ-ერთი რომელიც ერთ-ერთი დიდი ბაზარია ამ შემთხვევაში, ისრაელი და ასე შემდეგ. და ანუ აქ ერთ გარემოებასაც გამოვყოფ მოდი ამ მზარდი წილის ნაწილში. ანუ აღსანიშნავია ის, რომ ანუ მოგეხსენებათ ჩვენთან საზღვრები ჯერ კიდე ჩაკეტილი იყო 2022 წლის მეორე ნახევრამდე და მას შემდეგ გაიხსნა. ანუ ზოგადად ბათუმის ბაზარზე გაყიდვებს თუ შევხედავთ, ანუ მნიშვნელოვნად დაჩქარდა წლის მეორე ნახევარში, იმიტომ რომ ანუ ჩამოდიან ადამიანები აქ ხშირ შემთხვევაში სამოგზაუროდაც მათ შორის და შემდეგ ყიდულობენ ბინებს და ანუ ეს მნიშვნელოვანი გარემოება იმის გასათვალისწინებლად, რომ ეს ზოგადად წილი მზარდია უცხოელების 2022 წლის განმავლობაში. ამ ორ ქალაქში გაზრდილი მაჩვენებელი რამდენად ასტიმულირებს სხვა ქალაქებში არსებულ უძრავ ქონებას და მოთხოვნას? ჩემი ინფორმაციით, თქვათ 6% იყო საერთო გაყიდვებში სხვა ქალაქებში არარეზიდენტებს და 9%-მდე აქაც და ესეც მეტნაკლებად მეტყობა. ზოგადად მოდი პირდაპირ თქვათ მაინც, ანუ ძირითადად მაინც თბილისზე და ბათუმზეა ჩვენ შემთხვევაში მოთხოვნა, ანუ სხვა ქალაქებს და სხვა ლოკაციებს დავარქვათ, მაგალითად ბაკურიანი, გუდაურიც ასევე მნიშვნელოვანი მიმართულებებია და ანუ აქაც მაგალითად ბოლო წლების განმავლობაში უფრო გუდაურში ალბათ უცხოელების წილი ძალიან მაღალი იყო. და რუსების ამ შემთხვევაში. კი, რუსებისაც ანუ გუდაურში ალბათ შეიძლება ანუ წილი უცხოელებში რუსების უფრო მაღალიც კი იყო ვიდრე მაგალითად ბათუმში. და ანუ ნუ ამ რაღაც ან ბათუმს, გუდაურს, ბაკურიანს მაინც ერთ წრილში ვუყურებთ, მეორე სახლის მარკეტი ამოდი ესე დავარქვათ, სადაც ანუ ადამიანები ყიდულობენ სახლს დასასვენებლად და ანუ ან გასაქირავებლად და ასე შემდეგ. რა შეიძლება სხვა ქალაქებში იქნება ეს ქუთაისი, ზუგდიდი თუ ასე შემდეგ, ზოგადად აქ დეველოპმენტის ბაზარი მზარდია, მაგრამ ჯერ მაინც იმ ხელა მასშტაბებზე საუბრობთ ჩვენ, რომ ანუ ზღვაში წვეთია ბათუმსა და თბილისთან შედარებით. თუმცა ნუ აი აქ რო ვთქვათ, რომ აი რაღაც განსაკუთრებულ ინტერესს ხედავდეთ უცხოეთის მოქალაქეების მხრიდან, ესე ნამდვილად არ არის. ალბათ უფრო აი როგორც დასაწყისში ახსენეთ, ქართული წარმომავლობის უცხოელი მოქალაქეების წილი შეიძლება უფრო მაღალი იყოს ვიდრე თვითონ უცხოეთის მოქალაქეების. რა გავლენა იქონია ამ ყველაფერმა მიგრანტების ეფექტმა და ასე შემდეგ ფასებზე? გუშინდელ ორი დღის წინ გამოქვეყნებული ციფრების ანგარიში ნათქვამი იყო მოგების მარჟებზე 36% თბილისში გაცილებით მაღალი კიდევ ბათუმში. აი ამას თუ შევხედავთ წლიდანაც ეს მაჩვენებლები რამდენად მზარდია? ფასების ნაწილში ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ფაქტორი ჩამოთვალოთ, რა ამ განაპირობა ეს ყველაფერი. ბუნებრივი აქ მიგრანტების ეფექტი ჩვენ გვერდს ვერ აულით, თუმცა ანუ მიგრანტების ეფექტი ჩვენ ვხედავთ უფრო ქირებზე, ანუ ქირებია გაორმაგებული, მაგრამ ფასები არის გაზრდილი დაახლოებით 30%, ესე უხეშადრო ვთქვათ. 2022 წლის ბოლო პერიოდის მაჩვენებელი რომ შევადაროთ წინა წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს. ანუ რეალურად რომ იყოს ასახული, რომ იყოს მოლოდინი, რომ ეს ადამიანები აქ დარჩებიან წლების განმავლობაში, ეს ფასებზეც შესაბამისად დაისახებოდა, იმიტომ რომ თუ რაღაც გაორმაგებული იჯარის დაგენერირება შეუძლია უძრავ ქონებას სტაბილურად წლების განმავლობაში, მაშინ ფასიც შესაბამისად გაიზრდებოდა. ანუ რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ ანუ მიგრანტებზე მეტად ჩვენ ხედავთ გაზრდილი თვითღირებულების ეფექტს, გულისხმობს სამშენებლო მასალების გაძვირებას. ავიღოთ პირობითად სამი ყველაზე დიდი კომპონენტი ახლა რაც არის მშენებლობაში, ეს არის რკინა, ბეტონი და მუშახელი, ესე რომ ვთქვათ. რკინის ნაწილში ანუ არმატურასთან დაკავშირებით მოგეხსენებათ ფასები კეთრად იყო გაზრდილი, გაორმაგებული იყო 2021-ის შუიდან 2022-ის დასაწყისში და ნუ მერე და სტაბილურდა მეტნაკლებად, მაგრამ ნუ ზედა იყო ძალიან მაღალი, ფაქტობრივად გაორმაგებაზე ვლაპარაკობთ. ასევე ბეტონის შემთხვევაშიც, იგივე მუშახელის შემთხვევაშიც, ანუ საქართველოს სტატისტიკის სამსახურის ინდექსს თუ შევხედავთ, მშენებლობის ღირებულების ინდექსს, ნახავთ, რომ აი თებერვლიდან დეკემბრამდე დაახლოებით 22% არის გაზრდილი
დაზრდილი ხარჯები. Შესაბამისად, ეს ყველაფერი ბუნებრივია ისახება ფასებში და ანუ კიდე ერთი გარემოება მესამე, რაც მნიშვნელოვანია და უნდა გამოყოთ, ეს არის რეგულაციები. Ჩვენ აი ჯერ კიდე 2019 წლიდან ვსაუბრობთ, რომ ანუ ნელ-ნელა დავინახავთ ამ რეგულაციების ეფექტს. Აი მაგალითად დადგენილება 51, რომელიც არეგულირებს სახანძრო უსაფრთხოების სტანდარტებს. Ბუნებრივია ეს პუნქტი გადავადა და კიდე ერთი წლით გასულ და ანუ ნელ-ნელა აი პირობითად რაც უფრო მეტი პროექტი აშენებს, ანუ შენდება თანამედროვე სტანდარტებით, მით უფრო ძვირდება. Კი ბატონო, უბრალოდ მოგების მარჟები რამდენად იზრდება წლიდან წლამდე იმ გაზრდილი მოთხოვნის ფონზე, თუ ეს არის რაღაც სტაბილურად ასეთი ბათუმში 38, სანაპირო ზოლში 51%-იან მოგების მარჟებზე საუბრობსები და 36%-ის. Მოგების მარჟები რეალურად ანუ განსხვავებულია სხვადასხვა პირობითად ლოკაციის მიხედვით, საბაზრო რაღაც მდგენელების მიხედვით, ანუ აი სანაპირო ზოლში მაგალითად ბათუმზე თუ ლაპარაკობთ, ანუ მიწოდება უკვე იმდენად ლიმიტირებულია, რომ იქ რაღაც შეიძლება ეს იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ უფრო მაღალი მარჟა იქნეს მიღწეული. ზოგადად აი მარჟებს თუ შევხედავთ, რაღაც აი დრამატულ ცვლილებას ძალიან წლამდე ჩვენ ამ კუთხით ვერ ხედავთ. ანუ ეს ინფორმაცია ზოგადად ესე რაღაც საჯარო და ხელმისაწვდომი ნაკლებად არის ხოლმე, მაგრამ აი რა საშუალებაც გვაქვს მეტნაკლებად ამ საჯარო ანუ ფასების ნაწილში ველოდებით კლაუზურდას, თუმცა ამ შემთხვევაში არა ისეთ ნახტომისებურს და სწრაფს, როგორიც ეს იყო 2022 წელს, იმიტომ რომ ფასები სამშენებლო მასალებზე მეტნაკლებად დასტაბილურებულია, ველოდებით რაღაც ერთნიშნა 5-8%-იან ზრდას უძრავი კონექტებს. ქირების ნაწილში ველოდებით, რომ ზრდა შეჩერდება, მოდი ესე ვთქვათ, და რაღაც 0%-ის ფარგლებში იქნება იჯარებზეც და ანუ აღონდა ეს იმ დაშვებით, თუ რაღაც ახალი მიგრაციული ტალღები არ გვექნება 2023 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ თუ კიდევ ერთი ესეთი დიდი ნაკადი შემოვიდა, როგორც აპრილსა და სექტემბერში, წინა წლის, მაშინ ბუნებრივია ეს კიდე დიდ რყევებს გამოიწვევს ბაზარზე. ხო, მიმდინარეობაზე ფაქტობრივად ყველაფერი დამოკიდებული, რომელსაც ერთი წელი უსრულდება უკვე 24 თებერვალს. მადლობა კახა, თქვენი დროისთვის. კახა სამყურაშვილი პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს. ამით დასრულებულია 23 თებერვალის საქმიანი დილის გამოშვება ტევ პირველის მაყურებლებისთვის რამდენიმე წუთში BMG TV-ზე გიბრუნდებით. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში BMG TV-ს. პირდაპირ ეთერში საქმიანი დილის გამოშვებას უყურებთ. ტრადიციულად ამ ბლოგს კი BMG-ს გეგმებზე საუბრით ვხსნით, რაზე მუშაობს, როგორც ვების, ისე სატელევიზიო მიმართულებით გუნდის წევრები. დეტალებს ნინი ლონგურაშვილი მოგუყვება, რომელიც ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ნინი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, თათია, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. რა თქმა უნდა, დეტალებს ჩვენი გუნდის წევრებისგან მოვისმენთ და დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემებს და საკითხებს მიმოვიხილავთ დღის განმავლობაში BMG TV-ს მაყურებლებისათვის და რა თქმა უნდა, ჩვენი ხოლებისათვის პირველ რიგში ამბებს მოვიკითხავ ნინო ტაბატაძესგან, რომელიც საქმის კურსის პროდიუსერი არის და დღეს რა თქმა უნდა ასევე გადაცემის წამყვანის და ის გვეტყვის თუ ვინ ეყოლება დღეს განმავლობაში როგორც სტუმრად ასევე რა თემებს გაშლის მთელი დღის მანძილზე. მოგესალმები ნინო და გის. Magisalmebi, miwesalmebi chvens maqorebleps. Visaobrobt dges autslebat medikamentebis fasebze, turkuli medikamentebis shemotanis shemdeg jandats saministrom zelen khmaurian ganxadeba gaakite kushin rom medikamentebis fasebe gautanabrda evropul analogebs da faktobrivat farmatseptul bazars dazdobrali garigebul sakmianebashi chven vtsilobt rom moipovet farmatseptuli bazris tsarmadgenlebis komentarebi da amas autslebat shevtavazet BMG-s maqorebas. Asebe dges visaobrobt anakli sportze mtsdeloba nomeri 3 ამი რა გამოვა ამჯერად მთავრობას და როგორი არის როგორი იგებენ ინვესტორები გზავნილს რომ სახელმწიფომ უნდა აშენოს მსხვილი პროექტები და სახელმწიფო უნდა იყოს დომინანტი ამ მსხვილ პროექტებში ამ თემას გავშლით აუცილებლად. მადლობა ნინო, წარმატებები გადაცემაში და რა თქმა უნდა თელარა გალანტიასთან უნდა მოვიკითხო თუ როგორ დასრულდება საქმიანი საღამო უკვე BMG TV-ზე ჩვენი მაყურებლებისათვის და სად დასვამს წერტილს თელარა დღეს წერტილში. დილამშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. წერტილის სტუმარი იქნება დღეს ინვესტორთა საბჭოს მდივანი გიორგი ჩერქეზიშვილი. მას ეს თანამდებობა უკავია 2020 წლიდან და ერთ-ერთი მიზეზი რატომაც მოვიწვიეთ სტუმრად და მოვიწევთ დღეს საღამოს არის ის, რომ ერთგვარად შევაჯამოთ ეს პერიოდი, რამდენად ეფექტიანია ზოგადად ინვესტორთა საბჭო, რა არის მთავარი მიზანი ამ საბჭოსი და როგორი იზომება მათი ეფექტიანობა და მეორე მხრივ გუშინ იყო ინვესტორთა
საბჭოს მე-19 სხდომა პრემიერის ხელმძღვანელობით და განხილული იყო რამდენიმე თემა, მათ შორის მწვანე ეკონომიკის განვითარების ინიციატივები, საქართველოს განათლების სისტემის ინტერნაციონალიზაციაც იყო ერთ-ერთი საკითხი, როგორც დღის წესრიგიდან ჩანს, ასევე შუადერეფნის სატრანზიტო მარშრუტის განვითარების მიმართულებები და ერთგვარად შევაჯამებთ ეს სხდომა ყოველთვის დახურულია ხოლმე, არც სხდომის შემდეგ კეთდება ასე თქვა ვრცელი განცხადებები და დღეს ვეცდებით უფრო მეტი გავიგოთ გიორგი ჩერქეზიშვილისგან. Წარმატებები თელარა გადაცემაში წერტილი და რა თქმა უნდა BMG TV BMG-ის გუნდის წევრები რეგიონში მომხდარი ამბებითაც ინტერესდება და ჩვენი მკითხველებისთვის არაერთ სიახლეს თავაზობს და დღეს როგორც ვიცი ჩვენი მკითხველებისთვის მნიშვნელოვანი სიახლები უკვე მესტიიდანაც იქნება. ინგა, რა თემებზე მუშაობს BMG სააგენტოს გუნდის წევრები? Მოგესალმებით ნინი, მივესალმები საქმე ენდილის მაყურებელს. Როგორც ვიცით, რეგიონებში დიდ თოვლობაა, რამაც პრობლემები შექმნა როგორც ელექტრომიწოდების, ისე ბუნებრივი აირის მიწოდების მიმართულებით და ამ შემთხვევაში საქმე ეხება მესტიას, სადაც ტურისტებით არის სავსე რეგიონი და იქ სასტუმროები ძალიან წუხან იმის გამო, რომ ტურისტები მიდიან, მაგრამ იმის გამო რომ არ აქვთ შუქი, არ აქვთ გათბობა და ასე შემდეგ. ენერგოპროჯორჯიაში ამბობენ, რომ მესტიაში დღეს შუქი მივიდა, თუმცა თოვლის პროგნოზირება ძალიან რთულია თუ რა იქნება. ჩვენი მკითხველი დღეს ნახავენ ჩვენთან საიდზე თუ რას ფიქრობენ სასტუმროები, როგორია ენერგოპროჯორჯიას პოზიცია და ასე შემდეგ, ასევე დაინტერესებით სხვა რეგიონებითაც. Მადლობა ინგა, უცებაც უნდა იკითხოთ BMG-ზე სიახლეები და რა თქმა უნდა ტრადიციულად უკვე დავასრულებთ გვანცა ლაღიძესთან ერთად, რომელიც საქმე ინდილის დასრულების შემდეგ უკვე ქალების ნარატივით უერთდება ჩვენს ეთერს. გვანცა, რა თემებს მიმოიხილავ დღეს გადაცემაში? მოგესალმები ნინი, მივესალმები საქმე ინდილის მაყურებელს. Აქტიური დღე დაიწყო და შესაბამისად გვჭირდება სასარგებლო ინფორმაცია. Mediaset Georgia ტურიზმის და ტექნოლოგიების მიმართულებით ახალი პლატფორმა, რომელიც ძალიან საინტერესო მიმართულებებს გვთავაზობს და ძალიან სასარგებლო ინფორმაციას მოგვაწოდებს. ამბუზნებელი მარიამ გუჯაბიძე და კიდევ ერთი სიახლე კომპავა ჯორჯია, კიდევ ერთი ახალი კომპანია და საწარმო, რომელიც ქალის ხაზის მიმართულებითაა გააქტიურებული და განსაკუთრებით საინტერესოა ჩვენთვის. კომპანიის დირექტორი მაია დაიაური იქნება ჩვენი სტუმარი დღეს. როგორც ყოველთვის საინტერესო არის ქალების ნარატივის გადაცემა დღესაც. თათია, მოვისმინეთ ის მნიშვნელოვანი თემები, რომლის ირგვლივაც ჩვენი გუნდის წევრები იმუშავებენ და რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებლები და მკითხველები საქმიანი დილიდან გვიან საქმიან საღამომდე აუცილებლად უნდა დაარჩინონ ჩვენთან. Nini, მადლობა. Nini Longurashvili საუბრობდა BMG TV-ს პირდაპირ ეთერში. Ვაგრძელებთ გამოშვებას. Საქართველოს ნახშირბადით ვაჭრობის საერთაშორისო ქსელში აქტიურად ერთვება ქვეყანას აღნიშნული მიმართულებით. Ორმხრივი კონტრაქტები უკვე გაფორმებული აქვს იაპონიასთან და შვეიცარიასთან, რომლებიც საქართველოდან ემისიების შეძენით არიან დაინტერესებული. Როგორც საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კლიმატის ცვლილებების სამმართველოს მთავარმა სპეციალისტმა მაია ცხვარაძემ აღნიშნა, პარიზის შეთანხმების ფარგლებში საქართველო მაიღო უპირობო ვალდებულება 2030 წლისთვის 35%-ით, დაახლოებით 16% ერთულ მოსახლეზე შეამცეროს სათბურის აირების გაფრქვევა 1990 წლის საბაზისო მაჩვენებელთან შედარებით. შეთანხმების მე-6 მუხლი განსაზღვრავს ამ ვალდებულების შესრულების პრაქტიკულ გზას, რომელიც დამატებით პერსპექტივებს შექმნის კლიმატის გონივრული და გარემოსადმი მეგობრული ბიზნესის განვითარებისთვის. რამდენად პერსპექტიულია ნახშირბადით ვაჭრობის სისტემების განვითარება კლიმატის ცვლილებებთან ბრძოლის პროცესში, თემაზე საუბარს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კლიმატის ცვლილებების სამართლოს მთავარ სპეციალისტთან მაია ცხვარაძესთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც გვერდდება საქმენი დილის სტუდიაში. დილო, მშვიდობის და მადლობა თქვენი დროისთვის. მოდი პირველ რიგში განმარტოთ მაყურებლისთვის, რას ნიშნავს აქტიურად ჩართვა ნახშირბადი საერთაშორისო ვაჭრობაში. დილო, მშვიდობის და მადლობა მოწვევისთვის და საკმაოდ ისეთი სპეციფიური და საინტერესო თემის გაშუქებისთვის. ალბათ ჯობია ჯერ განმარტოთ, რას ნიშნავს ნახშირბადის ვაჭრობა და რა შესაძლებლობებს გვაძლევს ეს. ანუ ნახშირბადით ვაჭრობა არის საკმაოდ ისეთი დამკვიდრებული პრაქტიკა, რომელიც შემოვიდა გაეროს კლიმატური ჩარჩო კონვენციის მიერ, რათა ხელი შეუწყოს, როგორც ეს თქვა, დამატებითი ხელშემწყობი მექანიზმი იყოს განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში ახალი ტექნოლოგიების დანერგვის, რადგან ყველას გვესმის, რომ ახალი ტექნოლოგიები საკმაოდ ძვირია, ანუ ტექნოლოგია, რომელიც ემისიებს ამცირებს და ნახშირბადს ამცირებს, საკმაოდ ძვირია და იმისთვის, რომ ამ ქვეყნებმა უმტკივნეულოდ შეძლონ სწორედ პარიზის შეთანხმების ნაკისრი ვალდებულებების შესრულება, ერთ-ერთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის ტექნოლოგიების დანერგვა ქვეყნებში, მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველოც, როგორც გაეროს კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის და პარიზის შეთანხმების წევრი ქვეყანაც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ პროცესებში. ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი პიონერი
პიონერია, ვინაიდან თვითონ ემისიებით ვაჭრობის საერთაშორისო სქემა ეხლა იმართება კონვენციის ფარგლებში და იმისთვის რომ ჩვენ წინ ყოფილიყავით თქვათ ერთი ან რამოდენიმე ნაბიჯით, ჩვენ დავიწყეთ უკვე ორმხრივი შეთანხმებების გაფორმება განვითარებულ ქვეყნებთან, რომლებიც დაინტერესებულები არიან სწორედ აი ამ ტიპის თანამშრომლობით. Ანუ საქართველომ რომ დანერგოს განახლებადი თქვათ ახალი ტექნოლოგიები და ამის სანაცვლოდ შემცირებული ემისიები, რომლებიც ამ ახალი ტექნოლოგიებიდან იწარმოება, ასე ვთქვათ, ამაში გადაიხდის დამატებით თანხას, რათა ეს შემცირებული ემისიები ვთქვათ იმ ქვეყანას ჩაეთვალოს. Ანუ ესე ვთქვათ, ვაჭრობის ორმხრივი მექანიზმი არის ამ შემთხვევაში შექმნილი. Ჩვენ იაპონიასთან და შვეიცარიასთან უკვე აქტიურად მუშაობთ კონკრეტული პროექტების განხორციელებაზე. Საკმაოდ ინოვაციური პროექტებია, რიგ შემთხვევაში არის ვთქვათ ნარჩენების მართვა, შენობების სექტორი, განახლებადი ენერგიების ათვისება და ასე შემდეგ. Და ნამდვილად ძალიან კარგი შესაძლებლობაა ჩვენთვის, რათა უმტკივნეულოდ შევძლოთ ვთქვათ დაბალ ნახშირბადიან და უფრო მწვანე ეკონომიკაზე გადასვლა საქართველოში. Რა ვალდებულებები გვაქვს აღებული რა პერიოდის განმავლობაში, როგორია სამის დამაჩვენებელი, რასაც გეკმოთ რომ? კი ბატონო. Ისეთ როგორ არის, ჩვენ ვალდებულებები გვაქვს ზოგადად ემისიების შემცირების კუთხით აღებული პარიზის შეთანხმებით, რაც როგორც თქვენ ახსენეთ არის 95%-იანი შემცირება 1990 წლის დონესთან შედარებით. Და თვითონ ემისიებით ვაჭრობაში ჩართვა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვასრულებთ ამ ვალდებულებას და დამატებით ემისიების შემცირების შესაძლებლობა სადაც იქნება, ის შეიძლება გახდეს ვაჭრობის საგანი. Ანუ ვაჭრობის კუთხით ვალდებულება კონკრეტული ესეთი არ გვაქვს, რომ აი მაგალითად ამდენი უნდა გაიყიდოს ან ამდენი უნდა მიიღოს ან ამდენი ტექნოლოგია უნდა შემოვიდეს. ეს უფრო არის მოთხოვნა მიწოდებას დაფუძნებული და შესაბამისად უფრო ისეთი პროაქტიულად მუშაობთ თითოეულ თქვა სხვადასხვა სექტორთან, რომ რაც შეიძლება საინტერესო ინოვაციური პროექტები მივიღოთ. Რომელ სექტორებზეა საუბარი ამბენთ საინტერესო ბიზნესისთვის? Ძალიან საინტერესო, ზოგადად ვიტყოდი, რომ კლიმატის ცვლილების შერბილება, ანუ ემისიების შემცირება, რაც თქვათ ნახშირბადის ვაჭრობის ასევე ერთ-ერთი თქვათ ძირითადი ამომავალი და შემადგენელი საკითხია, პირდაპირ ბიზნესთან არის კავშირი, რადგან სწორედ ბიზნესია ის, რომელიც ასრულებს ამ ვალდებულებას, რადგან ახალი ტექნოლოგიები რა არის? თქვათ განახლებადი ენერგია, ეს არის მზე, ქარი, ჰიდრო, ენერგოეფექტური ტექნოლოგიები, ენერგოეფექტური შენობები, ნარჩენების მართვა, თქვათ იგივე სეპარირება იქნება თუ ნაგავსაყრელებიდან ემისიების ჩაჭერა და ასე შემდეგ, ენერგიად გარდაქმნა, შემდგომში ამ ენერგიის მოხმარება ან გაყიდვა. Ну, სოფლის მეურნეობის შემთხვევაში ეს არის, თქვათ, მდგრადი სოფლის მეურნეობა, რათა ვიცოდეთ, თქვათ, კონკრეტული კლიმატური პირობებში, თქვათ, როგორ უნდა ადაპტირდეთ იმისთვის, რომ თქვათ, ჩვენი ბიზნესი არ დაზიანდეს და ასე შემდეგ. Ასე რომ, ყველა სექტორზეა გავლენა კლიმატის ცვლილებას და შესაბამისად ყველა სექტორი მოქმედებს კლიმატის ცვლილებაზე, ეკონომიკის სექტორი და ნებისმიერ სექტორს შეუძლია ჩაერთოს. თუმცა ჩვენ უფრო აქცენტი გვაქვს გაკეთებული ჩვენი ვალდებულებიდან გამომდინარე, გვაქვს 7 სექტორი აღებული, ემისიების შემცირების პოტენციალი სადაც არის, ეს არის ენერგიის გენერაცია და გადაცემა, ტრანსპორტი, შენობები, მრეწველობა, სოფლის მეურნეობა, ტყე და ხო, და ტყე, ტყის სექტორი. Თუ ესმით თავად ბიზნესს ამ ყველაფრის საჭიროება და რაღაც კონკრეტული გეგმა, გონისძიება თუა გაწერილი, როგორ უნდა მოხდეს, რა ვადებში უნდა მოხდეს მათი მხრიდან და იმათი ჩართულობას, რაოდენობას თუ შევხედავთ, თუ რამდენად მზარდი ან რა ხდება სამის დროს დონეზე, რომ მათი ჩართვა უფრო პროაქტიულად მოხდეს? კი, ჩვენ და სასიხარულოდ ძალიან აქტიურად არის უკვე დაინტერესება კერძო სექტორის მხრიდან, განსაკუთრებით ენერგეტიკის სექტორს აღნიშნავდი, იმიტომ რომ საკმაოდ მრავლად გვაქვს განახლებადი ენერგიის შესაძლებლობა საქართველოში, შესაბამისად ამ კუთხით ნამდვილად არის დაინტერესება. თუმცა სხვა სექტორებიც, მაგალითად ტრანსპორტის სექტორი, ნარჩენების სექტორის წარმომადგენლები უკვე აქტიურად თანამშრომლობენ ჩვენთან. ჩვენ იმისთვის, რომ აქტიურად ჩავერთოთ და ასევე ინფორმაცია მივაწოდოთ, ან თქვათ პოტენციური სარგებელი დავანახოთ კერძო სექტორს, თანამშრომლობთ რამდენიმე ისეთი მსხვილ, მაგალითად IBRD-სთან ერთად, აზიის განვითარების ბანკთან ერთად, გაეროს განვითარების პროგრამებთან ერთად, სხვადასხვა მიმართულებით, რათა პირველ რიგში თქვათ ჩვენ შევქმნათ თვითონ სტრუქტურულად თქვათ ემისიებით ვაჭრობის სისტემა, გარდა ამისა კერძო სექტორთან მითანამშრომლოთ კონკრეტული პროექტების იდენტიფიცირებაზე და მათთან ერთად თქვათ ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ. რა ტიპის პროექტი შეიძლება იყოს თქვათ ემისიებით ვაჭრობისთვის წარმატებული და თქვათ თუ არის კონკრეტული სხვა პროექტო იდეა, თქვათ რა კუთხით შეიძლება გაუმჯობესდეს ან წარმოვაჩინოთ ისე, რომ ყიდველისთვის, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის შვეიცარია და იაპონია ამ ეტაპზე, მათთვის იყოს სწორედ საინტერესო. Რა არის ტარიფები?
Să-i interesează tema, ne-am dus la nișnul, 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 la n